ამ შეგვიძლია დავიწყოთ. ბეკას უთხრათ. მოგესალმებით, მე გახლავართ ლელა ხონელიძე, ორგანიზაცია რელიგიები მშვიდობისთვის დამფუძნებელი. ჩვენმა ორგანიზაციამ გასულ წელს პიტას პროგრამის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება გაეროს ასოციაციის მიერ აშშ-ის საერთაშორისო განვითარების საგრანტოს ფინანსური მხარდაჭერით გადაიღო დოკუმენტური ფილმი რელიგიები სსრ-ში, რომლის პრეზენტაცია ჩვენ დღეს გვექნება აქვს და მათ მიერ მხარდაჭერით არა მხოლოდ ფილმი გადავიღეთ, არამედ შემდგომში ფილმის შემდგომაც ჩვენ მოგცეს მათ საშუალება, რომ გაგვეხორციელებია პროექტი, რომელსაც ჰქვია დისკუსიები საბჭოთა პერიოდის რელიგიური პოლიტიკის შესახებ. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ. მინდა მადლობა გადაუხადო ასევე მასპინძელ უნივერსიტეტს, თავისუფალ უნივერსიტეტს, რომელმაც მოგცა დრო და სივრცე დაგვითმო თქვენთან შესახვედრად და მეტად მნიშვნელოვანი საკითხის ირგვლივ სასაუბროთ. ასევე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ბატონ გოგის, რომელმაც პირადად იზრუნა იმისთვის, რომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა შემდგარიყო. მე თვითონ გახლავართ რელიგიური უმცირესობის წარმომადგენელი პროტესტანტული ეკლესიიდან, ხარიზმატული ეკლესიიდან, სიცოცხლის სიტყვა დაახლოებით 3 წელია უკვე, რასაც თავად განვის იმ სტიგმას და იმ მეუღებლობას იმ ხალხისგან, რომელიც ძალიან გიყვარს და ამიტომ ვიცი რას ნიშნავს მიუღებლობის განცდა და მით უმეტეს ეს როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი იყო საბჭოთა კავშირში. სანამ ჩვენი ორგანიზაცია ამ მოკლემეტრაჟიან დოკუმენტურ ფილმს გააკეთებდა, მანამდე თავისი შესაძლებლობის ფარგლებში გადაიღო კიდევ ერთი პატარა დაახლოებით იგივე ქრონომეტრაჟის ფილმი, რომელსაც ჰქვია ტოლერანტობა საქართველოში, სადაც ეს ცისფერყანწელების, თერგდალევლების თემი პლიადა ჩართული, სადაც ილია ჭავჭავაძეზე საუბარი, რომელმაც ქართულად ყურანის თარგმანში უდიდესი წვლილი მიუძღვის, სადაც გოგებაშვილმა დედაენა ხელმეორედ იმიტომ შეადგინა, რომ ახალი ვერსია, რომ მუსლიმ ბიჭს მისი წაკითხვა არ შეეძლო და დედაუშლიდა, რომ არ წაიკითხო, სადაც ქართული პარლამენტის, პირველი ქართული პარლამენტის ფორმირებაში მონაწილეობას იღებდა როგორც იუდეური თემი, ასევე მუსლიმი თემი და ცოტა მოგვიანებით, როდესაც საბჭოთა კავშირში კომუნისტები მიადნენ სინაგოგას დასანგრევად ონში, მაშინ ქართველმა მართლმადიდებლებმა დედებმა თავიანთი აკვნებით ხელში ალყა შემოარტყეს სინაგოგას და ის გადაწვას გადაარჩინეს და ერთხელ შევესწარი ესეთ პატარა ისტორიას, როდესაც ესეთი წიგნის პრეზენტაცია იყო და საუბარი იყო ქართულ ებრაულ ურთიერთობების შესახებ და წინა რიგში სხედან ბატონი ზურაბ კიკნაძე, ქალბატონი მარიკა ლორთქიფანიძე და კიდევ სხვა ღვაწლოსილი ადამიანები და როდესაც ბატონი ზურაბი ამ საკითხზე საუბრობდა სინაგოგის გადარჩენასთან დაკავშირებით, მახსოვს მაშინ დარბაზში იყო ბატონი ნუგზარ პაპუაშვილი, ალბათ იცნობთ მას, ფილოლოგი გახლავთ და მრავალი საინტერესო წიგნის ავტორი რელიგიის საკითხებში წამოდგა ის და თქვა, რომ იცით იმ ერთ აკვანში მე ვიწექი და მაშინ რაღაც ესეთი დუმარება ჩამოვარდა, სიჩუმე ჩამოვარდა, ამ სიჩუმეს
მაშინ შეიძლება ეწოდოს და ეთქვას იყო ეს სიამაყის განცდა, იმიტომ რომ თითქოს რაღაცა ის სცენა გაცოცხლდა იქ ყოფი და დიახ ჩვენ რაღაც წილად ვიგრძენით კიდევ ერთხელ ის რომ ჩვენ ქართველები ნამდვილად ვართ მაღალი ტოლერანტული კულტურის ქვეყანა, მაგრამ ისე როგორც სხვა მიმართულები და სხვა საკითხებში 18-21 წელში დაწყებული საქართველოს განვითარების ისტორია შეაფერხა საბჭოთა პოლიტიკამ, საბჭოთა მიდგომებმა და ანუ თუ გვაქვს 70 წლიანი რაღაცა ტიპის ჩავარდნა, რაღაცა ტიპის არა, დიდი ჩავარდნა ყველა მიმართულებით, მე თუნდაც იმაში, რომ ტოლერანტული კულტურა დღეს ბევრად უფრო მეტ სიმაღლეზე ვერ დგას საქართველოში, რაც გვაქვს, ჩემის აზრით ეს არის დიდწილად სწორედ ამ 70 წლიანი საბჭოთა პერიოდის პოლიტიკის დამსახურება. მე შევეცდები დღეს იმდენად მნიშვნელოვანი პიროვნებები, ექსპერტები და უნივერსიტეტის წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას, აქ მოკლედ დავამთავროთ ჩემი სიტყვა და ჯერ სიტყვას გადასვემ კოტე ჩაჩიბაიას, რომელიც გახლავთ ამ ფილმის სცენარის ავტორი, ის უფრო მეტად შინაარსენად გეტყვის ფილმის შესახებ და შემდეგ ნახავთ ფილმს და ფილმის ნახვის შემდეგ ექსპერტებს თხოვთ მოხსენებებს და შემდეგ ალბათ გავხსნით დისკუსს საუბროთ თქვენი კითხვებისთვის და თქვენი კომენტარებისთვის. მადლობა. გამარჯობა, მოგესალმებით. მე პრინციპში დიდ დროს არ წაგართმევთ, ასევე მოკლედ გეტყვით ფილმის შექმნის შესახებ და ის თუ რა ქონდა დაგეგმილი შექმნის პროცესში. ფილმი ეყრდნობა იმ საარქივო მასალებს, რომელიც ქალბატონმა ლელამ წლების მანძილზე სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა არქივებიდან გამოითხოვა. ანუ ჩვენ ვცდილობდით ფილმში შედარებით ნაკლებად ყოფილიყო, ასე ვთქვათ, შეფასებითი ნაწილი და ძირითადად დათმობოდა ფაქტებს მთელი ყურადღება და ის შეფასება, რაც პრინციპში ფილმში არის, მთლიანად ასევე დოკუმენტებს და საარქივო მასალებს ეყრდნობა. ეს საარქივო მასალები არის საკმაოდ მოცულობითი და ჩვენი ფილმი არის საკმაოდ მცირე მოკლემეტრაჟიანი იმისთვის, რომ სრულად მოგვეცვა მთელი საბჭოთა კავშირის ისტორია, ასე რომ საარქივო მასალები ჯერ კიდევ შესწავლას საჭიროებს და ითხოვს და თუ კი ამის შესახებ დაინტერესება იქნება შემდგომში, ეს მასალები პრინციპში ხელმისაწვდომია. რაც შეეხება ფილმის მიზნებს, ჩვენ გვინდოდა ორი რამის ჩვენება ამ ფილმით. ერთი გვინდოდა ჩამოგვეთვალა და დაგვესახელებინა ის რელიგიური ორგანიზაციები, რომლებიც დაზარალდნენ საბჭოთა კავშირის მმართველობის პერიოდში და ეს ორგანიზაციები არ არის 4, როგორც დღესდღეობით საქართველოს ხელისუფლებას, ქართულ სახელმწიფოს აქვს აღიარებული, გაცილებით მეტია და გარდა ამისა მეორე მთავარი მიზანი ეს იყო გვეჩვენებინა საბჭოთა პერიოდში ხელისუფლების მხრიდან რელიგიური ორგანიზაციების მიმართ დამოკიდებულების ცვლილების დინამიკა. ფილმშიც ნახავთ და მე მოხსენებლებიც ისაუბრებენ იმის შესახებ, რომ ერთგვაროვანი არ ყოფილა საბჭოთა პოლიტიკა მთელი მისი 70 წლიანი მმართველობის პერიოდში. გარკვეულ ცვლილებებს სხვადასხვა ეპოქაში ჰქონდა ადგილი, ზოგჯერ შედარებით შერბილებისკენ, ზოგჯერ პირიქით გამკაცრებისკენ, რასაც თავისი მიზეზები ჰქონდა. ბუნებრივია, რაც ფილმშიც შევეცადეთ რომ გვეჩვენებინა, შეძლებს ისაგვარად და დისკუსიის დროს ალბათ უფრო გავშლით. დიდი მადლობა, მაშინ ჯობს ნახოთ ფილმი ალბათ. გასაბჭოების მომენტისთვის საქართველოში 50,000-მდე კათოლიკე ცხოვრობდა. გასაბჭოებამდე არსებული 60 კათოლიკური ტაძრიდან მხოლოდ ერთმა განაგრძო თავდაპირველი დანიშნულებით ფუნქციონირება. დანარჩენი ეკლესიები ან დაინგრა, ან სხვა დანიშნულების შენობებად გადაკეთდა. ფუნქცია შეუცვალეს არა მარტო შენობებს, არამედ ტაძარში არსებულ ნივთებსაც. მაგალითად, ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის უნიკალური ორღანის ნაწილები, რომელიც ერთ დროს ზაქარია ფალიაშვილს ეკუთვნოდა, წყალგაყვანილობის მილებად გამოიყენეს. 1923 წელს საბჭოთა ხელისუფლებამ დახვრიტა ლუთერული ეკლესიის მთავარი პასტორი რიხარდ მაიერი.
1945 წელს თბილისში, კირხეს ქუჩაზე, გერმანელების მიერ აშენებული ლუთერული ეკლესია მეორე მსოფლიო ომის დროს დატყვევებულ გერმანელ მებრძოლებს დაანგრევინეს. 1932 წელს ერთი კვირის განმავლობაში 300-მდე 50-იანელი დააკავეს და გემით ფოთისპორტიდან გაურკვეველი მიმართულებით გაიყვანეს. დღემდე უცნობია რა ბედი ეწიათ მათ. კომუნისტებმა დახურეს 1500-ზე მეტი მართლმადიდებლური ტაძარი. კონფისკაცია ჩაუტარდა ფაქტობრივად მთელ საეკლესიო ქონებას. 1923 წელს ანტისაბჭოთა საქმიანობისთვის დააპატიმრეს საკათოლიკოსო საბჭოს წევრები და მათ შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ამბროსი ხელაია. დახვრიტეს ეპისკოპოსები და სასულიერო პირები, რომლებიც არ ურიგდებოდნენ კომუნისტურ ოკუპაციას. გასაბჭოების საწყის წლებში რეპრესიები შეეხო იმ დროისთვის საქართველოში ყველა სხვა რელიგიურ საზოგადოებას, ებრაულ და მუსლიმ თემს, სომხურ სამოციქულო ეკლესიას, მეშვიდე დღის ადვენტისტებს, დუხობორებს, მალაგნებს, იეზიდებს, იეჰოვას მოწმეებს, ბაპტისტებს. აღსანიშნავია, რომ დღემდე არ არის დათვლილი არც ერთი რელიგიური გაერთიანებისთვის მიყენებული ზარალის ზუსტი ოდენობა. საბჭოთა კავშირის რელიგიური პოლიტიკა გასაბჭოების საწყის ეტაპზე მის 15-ვე რესპუბლიკაში რელიგიასთან ბრძოლის იდეოლოგიურ და ძალადობრივ მეთოდებს გულისხმობდა. ძალადობრივი მეთოდების გამოყენება ძირითადად უშიშროების შესაბამის სამსახურებს ევალებოდა, რომლებიც დამსმენი პირების მეშვეობით დეტალურ ინფორმაციას ფლობდნენ ამა თუ იმ რელიგიური თემის წევრთა რაოდენობის, მორწმუნეთა ვინაობის და თემის შიგნით განწყობების შესახებ. არანაკლები ყურადღება ეთმობოდა რელიგიასთან იდეოლოგიურ ბრძოლას. 1929 წელს შეიქმნა სპეციალური ორგანო მებრძოლ უღმერთოთა კავშირი. კავშირის დეკლარირებული მიზანი საგანმანათლებლო საქმიანობის მეშვეობით რელიგიური ცრურწმენების გაქარწყლება იყო. კავშირის მრავალათასიანი წევრებისთვის შემუშავებული იყო სასწავლო კურსები დეტალური სასწავლო პროგრამით, რომლებშიც საკმაოდ დრო ეთმობოდა რელიგიური მიმდინარეობების ათეისტური კუთხით სწავლებას, ასევე სამყაროს წარმოშობის ევოლუციურ თეორიას. სასწავლო პროგრამის მიზანი იმის მტკიცება იყო, რომ რელიგია და სასულიერო პირები ჩაგვრას, მონარქიისა და გაბატონებული კლასების ინტერესებს ემსახურებოდნენ. ამიტომ პროლეტარიატის პარტიის ყველა წევრს რელიგიასთან ბრძოლა ეკისრებოდა. წევრთა გადამზადების პარალელურად იბეჭდებოდა და ვრცელდებოდა სპეციალური ლიტერატურა. რეგიონების მასშტაბით იქმნებოდა ათეისტური სამკითხველო წრეები. მებრძოლ ათეისტთა კავშირი მისი ლიკვიდაციის დროისთვის 75401 წევრს ითვლიდა. 1947 წელს მას გადაერქვა სახელი და პოლიტიკური და მეცნიერული ცოდნის გამავრცელებელი საზოგადოება ეწოდა. ამის შემდეგ მისი საქმიანობა აღარ იყო ძველებურად მასშტაბური და ძირითადად საუნივერსიტეტო სივრცეში გადაინაცვლა. ხელისუფლების დამოკიდებულება ევანგელური ბაპტისტური ეკლესიის მიმართ იყო სხვადასხვა პერიოდში განსხვავებული. იყო დრო, როდესაც ეს იყო დამოკიდებულება ხოცვა-ჟლეტისა, ფიზიკური რეპრესიისა, როდესაც ეკლესიის მეთაური იქნა მოკლული, როდესაც ეკლესიის ხელმძღვანელები, სასულიერო პირები გადასახლებული იყვნენ ციმბირში, ზოგი დაბრუნდა იქიდან, ზოგი არ დაბრუნდა. თითოეული სასულიერო პირი გადიოდა ინფილტრაციის მტკივნეულ და რთულ გზას, მას აიძულებდნენ, რომ ეთანამშრომლა ხელისუფლებას და განსაკუთრებით უშიშროების სამსახურთან. ის რაც ხდებოდა მაშინ, ეს იყო სტალინური მოდელი სახელმწიფოს და რელიგიის ურთიერთობისა. ამის ერთგვარ რეკრეაციას ხედავ დღევანდელ საქართველოში, როდესაც არის მცდელობა შეიქმნას ორგანო, ინსტიტუცია, რომელიც ასევე გააკონტროლებს რელიგიების ცხოვრებასა და საქმიანობას. რა ძირშივე მიუღებელია და დასადმობია, რადგან ეს არის ატავიზმი თანამედროვე საქართველოს ცხოვრებაში. როდესაც ლაპარაკია სახელმწიფოსა და რელიგიების ურთიერთობაზე, წარსული ძალიან მწარე იყო ჩვენთვის. ჩვენ სიბრიყვე იქნება თუ ჩვენ გავიმეორებთ თუ სახელმწიფოს მხრიდან თუ რელიგიების მხრიდან გავიმეორებთ იმ შეცდომებს, რომელიც დაშვებული იყო რელიგიისა და სახელმწიფოს ურთიერთობაში. სახელმწიფომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა ისწავლოს, რომ ის არ უნდა ჩაერიოს ეკლესიის ცხოვრებაში. ამდენად მე ვფიქრობ, რომ ყველა ხელისუფლებამ, რომელიც არ უნდა მოვიდეს საქართველოში, უნდა ანგარიში გაუწიოს წარსულს, თვალებში შეხედოს აწმყოს და იფიქროს მომავალზე. და ამ მომავალზე ფიქრისას ყველა რელიგიას შეუძლია თავისი როლი შეიტანოს. მთავარი პრინციპი ის არის, რომ ეკლესია და სახელმწიფო მკაცრად, ცხადად უნდა იყოს გამიჯნული ერთმანეთისაგან. რელიგიურობასთან მასობრივი ბრძოლის ტემპი შენელდა მეორე მსოფლიო ომის პერიოდში. როცა რუსეთში შეიქმნა რუსული ეკლესიის საქმეთა საბჭო
და რელიგიური კულტების საქმეთა საბჭო. რელიგიურ ორგანიზაციებსა და სახელმწიფო უწყებებს შორის დამაკავშირებელი ამ ბიუროკრატიული ორგანოების შერწყმის შედეგად 1965 წელს რელიგიის საქმეთა საბჭო ჩამოყალიბდა, რომელიც მინისტრთა საბჭოს წინაშე პასუხისმგებელი ორგანო იყო და ტერიტორიულ ერთეულებში საბჭოს რწმუნებულთა საზოგადოების სახით წარმომადგენლობა ჰქონდა. რწმუნებულთა საზოგადოებები სამოქმედო ტერიტორიაზე რელიგიური ჯგუფების შესახებ დეტალურ ინფორმაციას მოიპოვებდა და ამუშავებდა. მათ შორის მორწმუნეთა რიცხვის დინამიკისა და რელიგიური ერთობის ფინანსური მდგომარეობის შესახებ. ჩემს ხელთ საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის რელიგიების საქმეთა საბჭოს რწმუნებულთა საზოგადოების ანგარიშია რელიგიური გაერთიანებების 1976 წლის სტატისტიკური მონაცემების შესახებ, რომელსაც სართული აქვს ახსნა-განმარტებითი ბარათები. ამ მონაცემების მიხედვით საქართველოში დაახლოებით 16 რელიგიური გაერთიანება ფუნქციონირებს 1976 წლისთვის. ამათგან საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას 44 რელიგიური საბჭო აქვს რეგისტრირებული, კათოლიკურ ეკლესიას სულ 2 და აქედან 1 არ არეგისტრირებულია. სომხურ ეკლესიას 4 რელიგიური გაერთიანება აქვს რეგისტრირებული, აქედან არარეგისტრირებული არ არის არც ერთი. მუსლიმთა თემს მხოლოდ 3 რეგისტრირებული გაერთიანება აქვს. იუდაიზმის წარმომადგენლები 26 რელიგიური გაერთიანებით არიან წარმოდგენილები და 1 არარეგისტრირებული გაერთიანებით და ასევე აღსანიშნავია ის, რომ მთელს ამ გრაფაში 5 იუდაური თემი არის გაუქმებული. სხვა არც ერთ რელიგიურ გაერთიანებას ლიკვიდირებული თემი არ აღენიშნება. ევანგელურ ბაპტისტურ ეკლესიას 7 რეგისტრირებული და 10 არარეგისტრირებული რელიგიური გაერთიანება აქვს. 50-იანელებს 1 რეგისტრირებული და 6 არარეგისტრირებული, ადვენტისტებს 1 რეგისტრირებული და 2 არარეგისტრირებული. არის ასევე მონაცემები მალაკნების შესახებ, რომლებსაც 4 რეგისტრირებული და 3 არარეგისტრირებული რელიგიური გაერთიანება აქვთ. 1 არარეგისტრირებული რელიგიური გაერთიანება გაერთიანებით წარმოდგენილები არიან იეჰოვას მოწმეები. მთლიანობაში და ამ მონაცემების მიხედვით 92 რეგისტრირებული და 33 არარეგისტრირებული რელიგიური გაერთიანება 1976 წლისთვის საქართველოში. ასევე საინტერესოა ის, რომ რელიგიის საქმეთა რწმუნებულთა საზოგადოება დეტალურ ინფორმაციას აწვდის მთავრობას იმის თაობაზე, თუ რა პროცესები მიმდინარეობს ზოგადად ქვეყანაში და კონკრეტულად რელიგიურ გაერთიანებებში, ერთი მხრივ საბჭოთა ხელისუფლებისადმი ლოიალობის მიმართულებით, ეს მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც ამ პერიოდში და ამაზე არის საუბარი, აქაც ხელისუფლება იყენებს რელიგიურ გაერთიანებებს საერთაშორისო ასპარეზზე საბჭოთა პროპაგანდისთვის და მეორე მხრივ ძალიან საინტერესო მონაცემებია იმის თაობაზე, რომ უშუალოდ რელიგიის საქმეთა რწმუნებულთა საზოგადოება, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი არქეტიპია დღეს რელიგიის საკითხთა სააგენტოსი, აიძულებს, სთავაზობს და აიძულებს რელიგიურ გაერთიანებებს რეგისტრაციას, უსახავს რაღაც კონკრეტულ მიზნებს, ამოცანებს, უდგენს რაღაც წესებს და ერთ სიტყვით ცდილობს მათ გაკონტროლებას. რელიგიის საქმეთა საბჭოს უმნიშვნელოვანესი ფუნქცია რელიგიური ორგანიზაციების რეგისტრაციაში მონაწილეობა იყო. საბჭოთა კავშირის რელიგიური ორგანიზაციები უნდა დაერეგისტრირებინათ ადგილობრივი მმართველობის ორგანოებს, აღმასკომებს. რეგისტრაციის წარმატებით დასრულებისთვის აუცილებელი იყო რელიგიის საქმეთა საბჭოს დადებითი რეკომენდაცია, რის მოსაპოვებლადაც რელიგიურ ორგანიზაციებს გარკვეული თანამშრომლობა და საბჭოთა სისტემასთან კომპრომისზე წასვლა უწევდათ. საბჭოთა პერიოდში საქართველოში არსებული 50-იანი ეკლესია თვითონ აცხადებდა უარს რეგისტრაციაში შესვლაზე, რადგან პირველ რიგში ეს თავისთავად მოიცავდა გარკვეულ თანამშრომლობას საბჭოთა რეჟიმთან. საქართველოში 50-იანი ეკლესია დაახლოებით საუკუნეა რაც არსებობს და ამ ხნის განმავლობაში მას ჰყავდა 100-მდე რელიგიური ნიშნით პატიმარი. და საქართველოს სხვადასხვა არქივებში დაცულ მასალებზე დაყრდნობით ჩვენ ვღებულობთ საბჭოთა სისტემის მიერ 50-იანი ეკლესიის მიმართ დაუნდობელ სურათს. მაგალითად, მიხეილ კუჩეროვი იყო ასეთი პიროვნება, რომელიც
მუშად მუშაობდა, ესეთი საწყობი იყო 169 საწყობად წოდებული. და ერთხელ მას სამსახურში წყობრიდან გამოსული თვითმფრინავის ავზი აჩუქეს. მეორე დღესვე ეს იყო 1951 წლის 17 აგვისტოს კგბ-ს თანამშრომლები დაადგნენ თავზე და დააპატიმრეს. მას ბრალი დასდეს, რომ შენ გინდოდა თვითმფრინავის ნაწილების მოპარვა, ახალი თვითმფრინავი რომ აგეწყო და შემდეგ ამერიკაში გაფრენილიყავი. რა თქმა უნდა, ეს აბსურდი არის, მაგრამ 10 წელი მიუსაჯეს მას. და როდესაც ოჯახში მივიდნენ მასთან სახლში ქონების კონფისკაციის მიზნით, მას ქონებაც არ ქონდა, საწოლებიც არ ქონდა სახლში და ბავშვები თივაზე იწვნენ. ასეთი კაცრი მოპყრობა ჰქონდათ 50-იანელების მიმართ, რომლებიც არ მიდიოდნენ კომპრომისზე არსებულ რეჟიმთან. დაგვიძახებდნენ, გაგვლანწავდნენ, ხან დაშინებით იყო, ხან იმით იყო, ხან იმითა. მერე თითქმის ხალხიაც იყო, თუ გინდა მოყალითო, თავრობა პასუხს არ გაგებინებსო. და ამ ჟორასაც თავი გაუტეხეს, ხუცესა გური და მოსული კრებაზე. მადლობა გამჩეს, რომ მაგის ღირსი გამხარდა ღმერთმა, მისი გულისათვის ციხეში ვიყავი. დიდება ღმერთს. მიხაროდა ძალიან. რავი, საიდან ქონდა ეს სიხარული არ ვიცი მე. მაგრამ პატიმრები მეუგნებოდნენ. როგორ შეურიგდი შენ ბედი ყბალს? როგორ რა გაცინებსო? მადლობა გამჩეს, ქურდობაში ხარ ვარ და ბოროტის საქმეზე ხარ ვარ. და ისიც თუღა გამოდგები სადმე უკან არ დახევით ზემების გვერდზე ვიქნები. 70-იანი წლების მიწურულიდან რელიგიის საქმეთა საბჭოს მნიშვნელოვან მიმართულებად რელიგიური ორგანიზაციების მეშვეობით საბჭოთა ხელისუფლების საერთაშორისო იერსახეზე ზრუნვა იქცა. რელიგიის საქმეთა საბჭო საბჭოთა ხელისუფლებას ურჩევდა გამოეყენებინათ მართლმადიდებელი ეკლესიის საერთაშორისო კავშირები საზღვარგარეთ არსებული ქართული კულტურული ძეგლების შესასწავლად. ასევე მიეცათ შესაძლებლობა მართლმადიდებელი ეკლესიისთვის სათანადოდ ემასპინძლად უცხოური დელეგაციისთვის, რათა წარმოეჩინათ, რომ რელიგია აღარ იდევნება საბჭოთა კავშირში. გარდა ამისა, რელიგიის საქმეთა საბჭო საბჭოთა კავშირში რელიგიურ ვითარებაზე საერთაშორისო გამოხმაურებასაც ადევნებდა თვალს. თარგმნიდა და სწავლობდა საერთაშორისო პრესაში გამოქვეყნებულ სტატიებს. ეს ორგანო რელიგიური ორგანიზაციების მაკონტროლებელი ადმინისტრაციული დაწესებულებიდან თანდათან რელიგიურ ორგანიზაციებსა და ხელისუფლებას შორის შუამავალ დაწესებულებად იქცა. თუმცა არსებითად საბჭოთა კავშირის არსებობის განმავლობაში არასოდეს დასრულებულა რელიგიისა და რელიგიური ადამიანების დევნა და რეპრესია. ძალიან დიდი ნაწილი არის დარჩენილი სწორედ დაკითხვების ოქმებისა და აი ერთ-ერთი ყველაზე ვრცელი დაკითხვის ოქმი არის ოქმები არის თეიმურას ჩიხლაძის. სადაც მღვდელი ჩიხლაძე საუბრობს ის უპირველეს ყოვლისა ის ცდილობს რომ რაღაცნაირად უშველოს თუ შესაძლებელია იმ ადამიანებს რომელთაც აი ასეთი ტრაგიკული და საბედისწერო ნაბიჯი გადადგეს, ანუ იმ ახალგაზრდებს, ვინც ცოცხალი დარჩა თვითმფრინავის კატასტროფის მერე, ანუ რამდენიმე ახალგაზრდასა და ერთ გოგონას ის ცდილობს ფაქტობრივად ეს უკვე სასამართლოზეც ჩანს ეს ხო, რაც დაგვრჩა ფრაგმენტები ამ სასამართლოდან, სადაც ის თავის თავზე იღებს ამ დანაშაულს. ვერც ვრავიცი, ვერც ბოდიშს ვიტყვი, ვერ ვიტყვი, არა მაქვს მე ამის უფლება, რომ სულად გამოჩნდება ეს შეურაცხყოფის მიყენება იქნება, რომ ეთხოვ მაპატია, აბა როგორ ეთხოვ მაპატია. და ამ მართლაც ალბათ უპირველეს ყოვლისა ქრისტიანული საქციელიდან გამომდინარე, ანუ საბჭოთა კავშირის სისტემის ძალადობრიობა იმაში ჩანს, რომ ადამიანის თვითმფრინავში არ მჯდარა, ანუ მღვდელი, რომელსაც აბრალებენ ბანდიტური ორგანიზაციის შექმნას, რომელმაც მოიგონა ეს გატაცების ამბავი და ესენი წააქეზა და სხვა და სხვა, მღვდელი არ მჯდარა თვითმფრინავში, საერთოდ არ ყოფილა იქ. და საერთოდაც ამ ადამიანებს მასთან 8-9 თვე არანაირი კომუნიკაცია არ ქონია. ურჩასის მაინც არ ელოდა რომ ესე გაწირავდა მას სისტემა, ну არანაირი ილუზია არ ქონდა ალბათ იმისა რომ თქვა საბჭოთა სისტემა ჰუმანური იქნებოდა, მაგრამ რაღაცნაირად მაინც ალბათ ფიქრობდა, ხო ხა თვითონავში ამჯდარ ვარ.
ეს ხალხი არ მინახავს. საერთოდ ვერსიაც იყო აქ საქმეებში და მოწმეებიც ამას ადასტურებენ, რომ ამბობდა, რომ თქვათ მე ჩემ თავზე ავიღებ, რადგან მე არ ვსდარ ვარ თვითმფრინავში და მე არ დამხრეტენ, მაგრამ ამათვის წლებს მაინც ჩამოვაკლებ, ან იმ ყველაზე ასე თქვათ მძიმე სასჯელს ავარიდებ. ესეთი ვერსიაც კი გაჟღერდა, თქვათ მოწმეებისა და მონაწილეების მიერ მოგვიანებითაც და დაკითხვებშიც ეს შანს. Виновности каждого подсудимого в отдельности прошу приговорить. Чехладзе Таймурана Владимировича по статье 19, часть 1 статьи 84 УК Грузинской ССР к максимальной санкции этой статьи, к высшей мере наказания расстрелу. Евелели Каху Важаевича, Евелели Пату Важаевича, Колбахидзе Германа Михайловича, к высшей мере наказания расстрелу. Петриашвили Тинатин Владимировну на основании статьи 40 УК Грузинской ССР окончательно определить ей 15 лет лишения свободы в ВТК общего режима. მაგრამ როდესაც გამოჩნდა, რომ არა მას წირავენ სასიკვდილოდ და მიუსაჯეს სიკვდილი, ის ну რა ვიცი, რაღაცა საოცრად მძიმე რეაქცია აქვს მას და პრინციპში ეს არის რაღაცნაირად აი მართლა ძველი აღთქმისეული წინასწარმეტყველის აი უკვე ეგზალტაცია, ამხილება, პრინციპში წყევლაც, რომელსაც უთვლის აი ამ საბჭოთა სასამართლოს და პირდაპირ აი ბრალმდებლებსა და პროკურორებს და ნუ ეს არის რაღაცა უმძიმესი. ერთი სიტყვით ალბათ მას არ ეკნებოდა ილუზია, რომ ეკლესია საბჭოთა კონტექსტში რაიმე დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას მიიღებდა, მაგრამ რაღაცნაირად მცირე პროცენტი მაინც ჰქონდა იმის განცდა, რომ აი ასე არ დისტანცირდებოდა ეკლესია მისგან და გარდა იმისა, რომ ის არის მსხვერპლი არის ეკლესიაც, იმიტომ რომ თუნდაც აი ეს კადრები, როდესაც პატრიარქი იდეოლოგიურ 84 წლის სპეციალურ გამოშვებაში მოამბისაში მას ჟურნალისტი, საბჭოთა ჟურნალისტი უსვავს შეკითხვას, რომ აი ეს კაცი შეიძლება ჩავთვალოთ მღვდლად, რომელმაც წააქეზა ბანდიტური ჯგუფი და სხვა, პატრიარქიც, ჩვენი პატრიარქი, რომელიც დღესაც პატრიარქია, ჩანს თუ როგორი მსხვერპლია ისიც ამ საბჭოთა იდეოლოგიისა და სისტემისა და ის ამბობს, ხო, მას ჩვენ ვერ ჩავთვლით მღვდლად. აი ამ შემთხვევაში აქაც ჩანს სწორედ აი ეს პილატეს ძალიან ტრაგიკული რეფლექსია უკვე 80-იანი წლების საქართველოში და კონკრეტულ ამ საქმესთან მიმართებაში. თუმცა ეს ალბათ ცალკე კვლევისა და კიდე ანალიზის ასე ვთქვათ, ანალიზს ითხოვს მომავალში. გასაბჭოების პირველ ეტაპზე საბჭოთა კომუნიზმმა მასშტაბური რეპრესიები განახორციელა ფაქტობრივად ყველა რელიგიური გაერთიანების წინააღმდეგ, განსაკუთრებით ბროტების ხელი შეეხო მართლმადებელ ეკლესიას, თუმცა 1953 წლიდან იცვლება პოლიტიკა, რამდენადაც ერთი მხრივ ჭირდება საბჭოთა ხელისუფლებას საერთაშორისო ასპარეზზე, იმის ჩვენება, რომ რელიგიის თავისუფლება მეტნაკლებად დაცულია საბჭოთა სისტემაში, ხოლო მეორე მხრივ ჭირდება ანტიფაშისტური საბჭოთა პატრიოტული მუხტის გაღვივება და პრინციპში ამით განისაზღვრება ეკლესიის შემდგომი ბედი. საარქივო მასალებში მუდმივად არის საუბარი იმაზე, როდესაც რელიგიის საქმეთა საბჭო საუბრობს იმის თაობაზე, თუ როგორ აბავს ამა თუ იმ რელიგიურ გაერთიანებას საბჭოთა პატრიოტულ საქმიანობაში, როგორ იყენებს პროპაგანდისთვის, როგორ კარნახობს, რა უნდა დაიწეროს მაგალითად ეპისტოლეებში და რისი დაწერა არ შეიძლება, როგორ არჩევს სასულიერო სემინარის და აკადემიისთვის შესაბამის სტუდენტებს, ნათელი ხდება, რომ საბჭოთა სისტემა შინვიდან ამოიზარდა რელიგიაში 1953 წლის შემდეგ და ფიქრობ, რომ ამ ფორმით რელიგიის დევნა კიდევ უფრო მძიმე შედეგების მომტანი იყო ნებისმიერი რელიგიისთვის, რომლებიც აღმოჩნდნენ რეპრესიების ქვეშ საბჭოთა ხელისუფლების პირობებში. $1923 წლის 10 იანვარს თბილისში პირველი სინაგოგა გაუქმდა. ამ დროისთვის საქართველოში 72 სინაგოგა მოქმედებდა. სინაგოგების ლიკვიდაცია ეტაპობრივად მიმდინარეობდა. 9 მაისს ონის სინაგოგის დახურვას მოყვა მორწმუნეების დარბევა და სინაგოგის ქონების კონფისკაცია. მრევლი არ შეუშინდა მილიციელებს.
და სალოცავის ეზოში შესვლას სცადა. მილიციის რაზმთან დაპირისპირება ფიზიკურ შეტაკებაში გადაიზარდა. ცოტა მოგვიანებით სინაგოგის დასაწვავად მისულ საბჭოთა ხელისუფლების მესვეურებს სინაგოგის გარშემო წრედ შემოვლებული ქართველი მართლმადიდებელი დედები აკვნებით დახვდნენ. ქალების სოლიდარობამ ონის სინაგოგა გადაწვას გადაარჩინა. დღესაც იპოვით რაჭაში იმ ადამიანებს, რომლებიც მაშინ საკუთარ დედებთან ერთად ფარად აღუდგნენ სინაგოგის განადგურებას. დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გაეროს ასოციაციას, რომ მათი დახმარებით მოხდა ამ ფილმის გადაღება და ჩვენ დღევანდელი შეხვედრა და არა მარტო პიტას პროგრამის ფარგლებში რელიგიური უმცირესობებისთვის, როგორც ასევე ეთნიკური უმცირესობებისთვის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე კეთდება, არა მარტო მნიშვნელოვანი, არამედ აუცილებელი, საჭირო და დროული და უფრო მეტიც რომ არა ეს მხარდაჭერა, ალბათ ძალიან ბევრი კრიზისების და პრობლემების წინაშე ვიდგებოდით დღეს უმცირესობის წარმომადგენლები. აი ჩემთვის მაგალითად იმედია გადაჭარბებათ არ ჩამეთვლით, შემიძლია თამამად თქვა ტოლერანტობის კომაგი, ტოლერანტობის საქართველოში თანამედროვე ტოლერანტული კულტურის მხარდამჭერი გახლავთ ბატონი ბექამინდიაშვილი, რომელიც დღეს ჩვენი ექსპერტი გახლავთ და აგერ 15 წელია ის სათავეში უდგას სახალხო დამცველთან არსებულ ტოლერანტულ ცენტრს და ძალიან ბევრი წინააღმდეგობა, ძალიან ბევრი პრობლემები გადაიტანა საკუთარ თავზე, საკუთარი ოჯახთან მიმართებაში, მახსოვს ძალიან ესეთი ბევრი ფაქტები, მაგრამ მას კარგად ქონდა გათავისებული, აქვს გათავისებული, თუ რას ნიშნავს, იყო მართლმადიდებელი, იყო იმ დიდი ქართული მართლმადიდებელი ღვაწლის და საქმის გამგრძელებელი, რომელსაც საქართველო ოდითგანვე ატარებდა და მე ამიტომ ყველა იმ დიდი საქმისთვის, რომელიც ბატონი ბექა ასრულებს და აკეთებს უმცირესობებისთვის, მინდა კიდევ ერთი დიდი მადლობა გადაუხადო და შემინიშნია, რომ აი სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ბიძგიც კი მიუწია და შინაარსი მიუწოდებია იმისა, რომ რა უნდა გაჭირდება დღეს უმცირესობებს იმისთვის, რომ მათი მდგომარეობა უკეთესობისკენ შეიცვალოს. თო ბატონ ბექას თავის მოსაზრება გაგვისიეროს ამ თემის ირგვლივ, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ. დიდი მადლობა ლელა ასეთი სიტყვებისთვის, მოგესალმებით ყველას, მაგრამ მე მინდა სიტყვა დავუთმო მეუფე მალხას, იმიტომ რომ ძველი ქართული ანდაზის არ იყოს მღვდელთავის წინ მარბენალი მრევლი რაღაც არ გამოდის ცოტა. მაგრამ ეს ყველაფერი რაც ახლა ჩემზე ითქვა, ძალიან გადაჭარბებულია, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ლელას. ეს ყველაფერი ეკუთვნის მეუფე მალხას სინამდვილეში. უკაცრავად ბატონ მალხას მაშინ სამდე იტყვის მეუფე მალხას იცი კიდევ რა ეკუთვნის, ეკუთვნის ის, რომ ის არის ქართული ბაპტისტური ეკლესიის წინამძღოლი და არა მარტო ბაპტისტური ეკლესიის წინამძღოლი, ის არის სხვა რელიგიების, არაქრისტიანული რელიგიების და რელიგიათა შორის ურთიერთობების მხარდამჭერი, იმ წინააღმდეგობის მეჭაპნე, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი ქარტეხილებში ის მოუწია ბატონ მალხას, იქნებოდა ეს ქრისტიანული მუსლიმური ურთიერთობები თუ სხვა ურთიერთობები და რა თქმა უნდა ჩვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას.
დიდი მადლობა ბატონო ბეკა. მინდა დაგარწმუნოთ, რომ წინრბენისათვის არც მგელი შეგჭამდა, არც მგრიშვილი. რა კი აქამდე გაუძელით 15 წელი, რა კი გაუძელით, არა, ამის მერე შიში აღარაფერს უნდა გქონდეთ. პირველ რიგში მოგესალმებით მეგობრებო ყველას ამ უნივერსიტეტში. მივესალმებით ჩემს კოლეგებს, ულოცავ მათ კიდევ ერთხელ ამ ფილმის დაბადებას და დღეს ამ საუნივერსიტეტო სივრცეში დემონსტრირებას. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი მოვლენა. დღეს მე მგონი, რა კი პირველი სიტყვა ჩემზე არის, მე კოტეს დავასწრებ, რომელიც ამბობს ხოლმე, რომ რა ქვია, ეს ყველაფერი, რაც გააკეთა ამ ფილმმა, არის მხოლოდ აისბერგის წვერი, სიღრმეში გაცილებით მეტია გასაკეთებელი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე გადაჭარბების გარეშე უნდა ითქვას, რომ ეს ფილმი არის გარღვევა ჩვენს სივრცეში, სადაც ამ თემებზე ლაპარაკი საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ არავის არ გაუბედია. თუ არ ვცდები, მე მგონი ასე არის, დოკუმენტალური სივრცეში მსგავსი ფილმი არასდროს არ გაუკეთებიათ. წინ მე მგონი ბევრი რამ არის აღმოჩენას საჩვენი და სანახავი, მაგრამ ის რაც გაკეთდა, ეს ქმნის ერთგვარად ფრეიმვორკს, რომლის მეშვეობითაც შეიძლება ჩვენ ვიმუშაოთ და ეს უნივერსიტეტი იქნება, სხვა უნივერსიტეტები იქნებიან დაინტერესებული პირები, მასალა უამრავია და მისი გამომზეურება არის საშურის საქმე. ზაფხულში მე ძალიან ბევრი სტუმარი ჩამომდის საქართველოში და ხშირად ცხადია, მინდა რომ აჩვენო ჩვენი ქვეყნის ღირსშესანიშნაობები და ერთ-ერთი რასაც ხშირად ხოლმე ჩემი დასავლელი მეგობრები არის რომ აჩვენო ოკუპაციის მუზეუმი. აი ოკუპაციის მუზეუმში როცა მიხვალ და ნახავთ, რომელიც შესანიშნავად არის გაკეთებული, მე მგონი ამას ყველა შენიშნავს, მაგრამ ამ მუზეუმს აქვს ერთი ძალიან სერიოზული ფილოსოფიური ნაკლი. რომ ამ მუზეუმში ოკუპაციის მსხვერპლებს შორის არიან მოხსენებული მხოლოდ ისინი, ვინც არიან თეთრკანიანები, ვინც არიან მართლმადიდებლები, ვინც არიან ეთნიკურად ქართველები. საბჭოთა კავშირის დროს ოკუპაცია არ ეხებოდა ქართველების გარდა სომხებს, ოსებს, აზერბაიჯანელებს, აფხაზებს. ამათი კვალი აქ არ აჩანს. მაგრამ კიდევ უფრო მეც გეტყვით ამასთან მიმართებაში, აქ არ აჩანს კვალი იმისა, თუ რელიგიური გაერთიანებები განიცდიდნენ დევნას მართლმადიდებელი ეკლესიის გვერდით. ოკუპაციის მუზეუმში არის სია სასულიერო პირებისა, რომლებიც ოკუპაციის მსხვერპლად მოიაზრებიან, რომელთაც დევნა და შევიწროება განიცადეს ამ ხნის განმავლობაში და ამ სიის ბოლოში, სულ ბოლოს არის სწორედ ეს თეოდორე ჩიხლაძე, რომელზედაც ამ ფილმში არის საუბარი. რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია. მაგრამ საბჭოთა ხელისუფლება განა მარტო მართლმადიდებლებს დევნიდა. სად არის ის ათობით სასულიერო პირი ისლამური თემიდან, რომელიც დახრიტეს ან გადაასახლეს? რატომ არ არის არსად ნახსენები კათოლიკე სასულიერო პირები, რომლებიც ასევე დევნისა და შევიწროების მსხვერპლი გახდნენ და თავიანთი სიცოცხლე ანაცვალეს ამ საბჭოთა პერიოდში ცხოვრებას და ერთგულებას მათი თემისა, თუ ეს იქნებოდა ბათუმის თემში იქნებოდა, თუ იქნებოდა ქუთაისში, თუ იქნებოდა სამხრეთ საქართველოში და თუ იქნებოდა თავად თბილისში. რატომ არ არის ლაპარაკი იმის შესახებ, რა ბედი ეწია ევანგელურ ლუთერულ ეკლესიას, რომლის სასულიერო პირების 100% და მრევლის 99% იყო რეპრესირებული საბჭოთა ხელისუფლების დროს. მე მგონი ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა, სერიოზული ფილოსოფიური და ეთიკური პრობლემა ჩვენს ქვეყანაში. თუ ჩვენ არ გვინდა რომ ვაშენოთ საზოგადოება, ქვეყანა, რომელიც ყველასთვის არის, მაშინ უნდა ცხადად იყოს ეს დეკლარირებული. თუ შენ უნდა შენდეს საქართველო, ქვეყანა, რომელიც იქნება დემოკრატიულ პრინციპებზე აგებული, სადაც ერთობა ამ ადამიანებისა, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, დაფუძნებული იქნება მოქალაქეობაზე და არა ეთნიკურობაზე, რელიგიურობაზე და სექსუალურ ორიენტაციაზე, მაშინ რა თქმა უნდა ეს ასეც უნდა იყოს. არსად არ უნდა იყოს ჭაჭანება იმ დევნისა, რომელიც საქართველოში განიცადეს სხვადასხვა თემების წარმომადგენლობა, მათ შორის იმ თემის წარმომადგენლობა, რომელსაც მეც ვეკუთვნი და სხვაებიც ეკუთვნიან. ამდენად, მე ასე ვხედავ, რომ ეს ფილმი არის პირველი მერცხალი, რომელიც გამოჩნდა, რომ შეიძლება, რომ ამ საკითხზე სერიოზულად ვიმსჯელოთ, საჯაროდ გამოვიტანოთ ეს საკითხები. მე მაგალითად რამოდენიმე თვის წინათ შემთხვევით სრულ სხვა საკითხზე ვიქექებოდი არქივში და წავაწყდი კათოლიკე მღვდლის ვრცელ სასამართლო პროცესს.
და ვეღარ გავაგზელე რის რაც საკეთებელი მქონდა, მივყევი შიშითა და ძრწოლით, რომ ველოდებოდი სადმე მიყვანდა ეს საქმე, რომელიც ქელტანიანი წიგნი იყო და ბოლოს მივედი, ბოლო გვერდზე წერია, რომ შეწყალება არ მიიღო ხელისუფლებამ და დახვრეტილი იქნა. და ასე მთავრდება ეს. ჩვენს წინაშე ტრაგიკული ისტორიები. აი იმ ადამიანებისა, რომელსაც ეს ქვეყანაც უყვარდა, თავიანთი კულტურაც უყვარდა, თავიანთი რელიგიაც უყვარდა, ამ ქვეყნის შვილები იყვნენ. ცდელობა ამ ფილმისა, რომელიც დღეს იქნა დემონსტრირებული, არის სწორედ აქეთკენ მიმართული, რომ უთქმელი და დღემდე გაუხმაურებელი მხარეები ქართული რეალობისა იქნას გამომზეურები და მე მგონი ჩვენ ამ ხრივ ბევრი გვაქვს საკეთებელი. როდესაც თავად იმ თემაზე არის ლაპარაკი რელიგია საბჭოთა კავშირში, თვითონ საბჭოთა კავშირი არის უაღრესად საინტერესო მოვლენა სოციალური და რელიგიური პერსპექტივიდან. და ამასაც რა თქმა უნდა საგანგებო კვლევა სჭირდება და ამაში ალბათ თქვენი როლი და თქვენი წვლილი როგორც ახალგაზრდა თაობისა და ახალგაზრდა მეცნიერებისა იქნება უდაოდ მნიშვნელოვანი. ჩვენ გვაქვს საქმე დინამიკასაც, რომელზედაც ბატონი ბექაც საუბრობდა ფილმში, რომ თავდაპირველად ჭახრაკები მოუჭირა ხელისუფლებამ მხოლოდ მართლმადიდებელ ეკლესიას. შემდეგ ამ პერიოდში დანარჩენი ეკლესიები ფიქრობენ, რომ ესე იგი მოვიდა დრო, როდესაც ეკლესია, რომელიც მანამდე დევნიდა ყველა სხვას, ეხლა თვითონ იდევნება, დანარჩენი თავიანთ ნებაზე არიან. ყველას ასეთი წარმოდგენა ჰქონდა, მაგრამ ეს იყო მხოლოდ ტაქტიკა იმისა, რომ დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი უნდა შეცვლილიყო. მე ყოველთვის ვახსენებ, როდესაც გავს თემაზე საუბრობ, რომ ჩემი არქივებში მუშაობის დროს ასევე წაწვდომილ ვარ ერთ დიდ დასტას კლემში გაგზავნილი ტელეგრამებისა, რომელიც ლენინის სიკვდილთან არის დაკავშირებული და აქ არის ყველა რელიგიის წარმომადგენლის წერილი. სადაც ქრისტიანები, მუსლიმები, ებრაელები, ბუდისტური თემის წარმომადგენლები იქ არქვია შუა აზიიდან და საცხოვრობენ ეგენ მოთქვავენ, რომ დავკარგეთ ის ვისი იმედიც ჩვენ გქონდა. და განსაკუთრებით პროტესტანტები და ლუთერალები ბეჯითობენ ამ საქმეში და ეუბნებიან, რომ მართალია შენ ღმერთის არ გწამდა, მაგრამ ის რასაც ქადაგებდა ჩვენი მაცხოვარი იესო ქრისტე, შენ ამას ახორციელებდი ამ ჩვენ ქვეყანაში. თავისუფალი უსასყიდლო განათლება, უსასყიდლო ჯანდაცვა და ასე შემდეგ. მაგრამ ძალიან მალე აღმოჩნდა, რომ ეს იყო დროებითი ტაქტიკა და ჩვენ ხედავთ, რომ 20-იანი წლების ბოლოს, 30-იანი წლების განმავლობაში დევნა ხდება საყოველთაო. და ხალხი, რომელიც განდევნილი არის თავიანთი მშობლიური თემებიდან, ძირითადად ესენი არიან სასულიერო პირები და ჩვენი თემის საქმე არის ძალიან საინტერესო. მე ასე მეჩვენება, რომ საინტერესო არის, რომ როდესაც საბჭოთა ხელისუფლება მოვიდა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი თემი იყო პაწაწინა თემი. და 30-იანი წლებში, 20-იანი წლების შუახანებში დაიწყეს ჩვენი თემის დევნა. 26 წელს მოკლეს ეკლესიის წინამძღოლი. და ფიქრობდნენ, რომ ამით დასრულდებოდა ამ თემის არსებობა. მე რამოდენიმე ადამიანიც, მამაკაცი, რომელსაც პოტენციალად ჰქონდა უნარი, რომ ეკლესიას წაძღოლდა, ისინიც გადაასახლეს და ჩათვალეს, რომ ამის დამთავრებული ამ ეკლესიისა და თემის ბედი. მაგრამ, როდესაც დამთავრდა ეს მსახრალი ხელი, ამ მოძრაობა, რომელიც ეკლესიასა და რელიგიებს ერწყმოდა, როდესაც დამთავრდა ეს პერიოდი, აღმოჩნდა, რომ ეკლესია კი არ განადგურდა, უფრო გაიზარდა, რამოდენიმეჯერ გაიზარდა. და მიზეზი ამ ეკლესიის გზდისა მდგომარეობდა იმაში, რომ საბჭოთა ხელისუფლებამ ვერ გათვალა ქალების მნიშვნელობა ეკლესიის წიაღში. ქალებმა ჩვენი ეკლესიის წიაღში, ყოველ შემთხვევაში და მე მგონი საკვლევია ჩემი ვარაუდით, ქალების როლი ძალიან დიდია კათოლიკური ეკლესიის შენარჩუნების საქმეში, ისლამური თემის შენარჩუნების საქმეში, ასევე მუსლიმური და ებრაული თემის შენარჩუნების საქმეში. მაგრამ მე ჩემი თემის პერსპექტივიდან ვლაპარაკობ. ქალები, რომელთაც წერა-კითხვა ძლივას იცოდნენ, იქცნენ სასულიერო პირებად. კითხულობდნენ საღვთო წერილს, ეძახდნენ ყველა ქალს, ერთად კითხულობდნენ საღვთო წერილს და შეინარჩუნეს ეკლესიის არსებობა. ომის დროს, 40-იანი წლების დამდეგს ჩვენ ხედავთ, რომ საბჭოთა პოლიტიკა იცვლება. აქ სპეკულაცია შეიძლება ბევრი იყოს, რომ რამ განსაზღვრა, რატო შეიცვალა ამხანაგი სტალინის დამოკიდებულება რელიგიების მიმართ. და ვარაუდი შეიძლება იყოს გამოითქვას, რომ ერთი შეიძლება ეს არის, რომ ამას ქონდა წმინდა პრაგმატული დანიშნულება, ამას ვემხრობი გულწრფელად. მეორეც აქ ქონდა ერთგვარ მოქცევას საბჭოთა ხელისუფლების მმართველების გულში რელიგიის მიმართ. ამისი მე არ მჯერა. ზოგადად ვიღაცას ჯერა, ვიღაცას არ ჯერა.
მე გაცნობილი ვარ დოკუმენტებს, რომელზედაც ხშირად ვლაპარაკობ ხოლმე, ეს არის ჰიული ჯონსონისა და სტალინის ურთიერთობა. ეს არის 35-5-ისაგან შემდგარი დოკუმენტი, რომელიც დაცული არის კენტის უნივერსიტეტში და აქ ლაპარაკია წერილების გაცნობებისას ჩვენ ხედავთ, რომ 10 წლეულების განმავლობაში სტალინი და ჰიული ჯონსონი მეგობრობდნენ. სტალინი რეგულარულად ყოველ შობას ულოცავს შობას და ახალ წელს. ჰიული ჯონსონი არის კენტერბერიის საკათედრო ტაძრის დეკანოზი და ეს ინგლისურ რეალობაში, სადაც ეკლესია არის established church, დამყარებული ეკლესია, არის ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობა, დეკანოს ნიშნავს პრემიერ-მინისტრი. და განსაკუთრებით იმ კათედრის საწინამძღოლოდ, რომელიც კენტერბერიის ყველაზე მნიშვნელოვანი კათედრა არის ანგლიკანურ ეკლესიაში. ჰიული ჯონსონი მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში მწარე მემარცხენე პოზიციაზე იდგა, მისი მემკვიდრეობა სავსეა წიგნებით, სტატიებით, გამოსვლებით, წერილებით, სადაც სწორედ საბჭოურ ხელისუფლებას უჭერს ხარს. და შესაბამისად, ჩვენ ხედავთ, რომ 40-იანი წლების დამდეს ომის დასაწყისიდანვე ამ კორესპონდენციებში სტალინის, რომელიც სტალინსა და ჰიული ჯონსონს შორის იმართება, აშკარად ჩანს ჰიული ჯონსონის დაჟინებული რჩევა, რომ სტალინმა რელიგიებს მისცეს გასაქანი, აქაც სრულიად პრაგმატული პოზიცია არის გამოხატული, იმისთვის რომ ეს გაუმჯობესებს საბჭოთა ხელისუფლების დამოკიდებულებას როგორც დიდ ბრიტანეთთან, ასევე შეერთებულ შტატებთან. 53 წელს პირველად საბჭოთა კავშირის ისტორიის მანძილზე ჩამოვიდა ანგლიკანური ეკლესიის დელეგაცია, ინგლისის ეკლესიის მეორე პირის, იორკის მთავარეპისკოპოსის მეთაურით და ამით დაიწყო ეს ურთიერთობები საბჭოთა კავშირში არსებულ ეკლესიასა და დასავლურ ეკლესიას შორის. მანამდე, ვიდრე ეს მოხდებოდა, სტალინმა თვითმფრინავით ჩამოიყვანა სასულიერო პირები, რომლებიც გადასახლებულები იყვნენ, ეპისკოპოსები, მიტროპოლიტები, არქიმანდრიტები და ასე შემდეგ. როცა ჩამოიყვანეს მოსკოვში, მათი ქონება უკვე განიავებული იყო და გერმანიის საელჩოში დაუდეს ბინა, რომელიც გაუქმებული იყო ამ დროისათვის და ეს იქცა ერთგვარ შტაბ-ბინად იმისათვის, რომ ეკლესია ძალა მოეკრიბა. მას შემდეგ ჩვენ ხედავთ მესრულებით ვეთანხმები ბატონ ბექას, რომ შიგნიდან ხდება საბჭოთა პერიოდში, განსაკუთრებით ამ 40-იან წლებიდან, შიგნიდან ამოიზრდება ხელისუფლება ეკლესიის წიაღში და ეს მე მგონი სერიოზული პრობლემა არის პოსტსაბჭოურ სივრცეში რელიგიებისათვის. ერთგვარი დათბობა რელიგიების მიმართ დამთავრდება ხრუშჩოვის პერიოდში, მაგრამ პოლიტიკა რელიგიების ინფილტრაციისა გრძელდება და 60-იან წლებში კიდევ უფრო მეტ რეალობად იქცევა. ეს არის უაღრესად საოცარი საინტერესო პერიოდი 60-იან წლებისა, როდესაც ხელისუფლება ცდილობს, მართალია გმობს სტალინურ პოლიტიკას ზოგადად, მაგრამ იყენებს მის მეთოდებს რელიგიასთან ურთიერთობაში. 60-იან წლების დამდეგს ხელისუფლების დაჟინებითი მოთხოვნით რამოდენიმე ეკლესია საბჭოთა კავშირში, მათ შორის რუსეთის საპატრიარქო, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ევანგელური ბაპტისტური ეკლესია, ხდებიან ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს წევრები, სადაც ისინი დღე და ღამე ლაპარაკობენ იმაზე, განსაკუთრებით ძალიან საინტერესოა, რომ საბჭოთა კავშირში სასულიერო პირებს, როცა არავინ არაფერს არ აკითხებდა ქვეყანაზე, ისინი, როდესაც მიდიან ჟენევაში, როდესაც მიდიან ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, განსაკუთრებით შორის ჩვენი ეკლესიის წარმომადგენლებით დაბეჯითებით ლაპარაკობენ, რომ გაიტანეთ პერშინგები საბჭოთა კავშირის მეზობელი ტერიტორიებიდან. ეს რა თქმა უნდა ის ხო დავალება, რომელსაც ეკლესია ბეჯითად და ერთგულად ასრულებდა. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი არ უნდა იყოს თუ კი სამეცნიერო წრეში არის და საუნივერსიტეტო წრეში არის ვინმეს განკითხოთ, ჩვენი მიზანი უნდა იყოს ამ სიმართლის გამოვლინება და დანახვა რა დინამიკას ჰქონდა საქმე იმ პერიოდში. ჩვენ ისიც ნახეთ, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ რელიგიების მდგომარეობა რადიკალურად შეიცვალა. თუკი მანამდე საბჭოთა კავშირის დანგრევამდე იყო საოცარი სოლიდარობის განცდა რელიგიებს შორის, მე ვლაპარაკობ საქართველოში. მაგალითად, ილია მეორის კურთხევა როცა იყო, საკურთხეველში ვინ იყო? იან სნეჟინსკი იჯდა, გოგი ბოლღაშვილი იყო, კვირიკაშვილი იყო, რა ქვია, გეორგ სერაიდარიანი იჯდა და ვაზგენ პირველი იჯდა. ამ დროს ასეთი უხერხულობის განცდა არ იყო, რომ საკურთხეველში რა უნდათ ამ ხალხს. მაგრამ
რელიგიური ნაციონალიზმის აღზევებასთან ერთად ეს რა თქმა უნდა სრულიად შეუძლებელი გახდა და მე მგონია რომ რელიგიური ნაციონალიზმის ის ფორმა რომელიც დღემდე დამკვიდრებულია საქართველოში ატარებს დამღას საბჭოთა კავშირიდან და ეს ვფიქრობ ფსიქოლოგების, სოციოლოგების, ისტორიკოსების კვლევის საგანი უნდა იყოს საომალო. კიდევ ერთხელ ულოცავ ქალბატონ ლელას, ბატონ კოტეს ამ ფილმის გამოსვლას და როგორც ამბობენ ეს ერთი და სხვა მრავალი. დიდი მადლობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მეც მინდა დავიწყო შეუერთდა იმ მადლობებს, რომელიც ქალბატონმა ლელამ წარმოთქვა და ასევე ქალბატონ ლელას უთხრა დიდი მადლობა აი ამ საქმის წამოწყებისთვის. ეს არის მართლაც ფაქტობრივად ყამիր მიწაზე ერთ-ერთი პირველი მცდელობა იმისა, რომ რეალურად დავინახოთ, აღვიქვათ საბჭოთა წარსული რელიგიასთან მიმართებით, ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ღრმად დალუქული, ტაბუდადებული თემა, რომლის წამოწევას პირდაპირ ეწინააღმდეგება, თქვათ, რელიგიური ინსტიტუცია, საპატრიარქო, მოგახსენებთ იმის შესახებ, მაგალითად 1994 წელს დაისვა საკითხი იმის შესახებ, რომ საეკლესიო კრება გაიმართა მართლმადიდებელი ეკლესიისა, დაისვა საკითხი იმის შესახებ, რომ სასულიერო პირებს ღიად ეთქვათ, თუ რა თანამშრომლობა არსებობდა საბჭოთა სტრუქტურებს, მათ შორის სპეცსამსახურებსა და სასულიერო პირებს შორის, თუმცა კვეთრად იყო აღკვეთილი ეს მცდელობა და ის ადამიანები, რომლებიც ის სასულიერო პირები, რომლებიც ემხრობოდნენ თვითგამჟღავნებას მათ შორის, ძალიან მალე იქნენ გაკვეთილი ეკლესიიდან. ერთ-ერთი გარდაცვლილია მათ შორის. ამ საკითხის გარკვევის გარეშე, როგორც უკვე ბრძანა მეუფე მალხაზმა, ჩვენ გაგვიჭირდება გავიგოთ დღევანდელი რეალობა, რელიგიით ზედმეტად დატვირთული, რელიგიით არა, რელიგია ჩემს არ არის ნეგატიური შინაარსშემცველი ცნება, არამედ რელიგიური შეუწყნარებლობით, თუ შეიძლება ასე ითქვას, ზედმეტად მოცული საზოგადოება, შეიძლება გადაღლილიც უკვე, ასევე გაგვიჭირდება გავიგოთ ზოგადად საბჭოთა კავშირის ბუნება, გავიგოთ ტოტალიტარიზმის ბუნება და გავიგოთ კომუნიზმის ბუნება. რელიგიასთან მიმართებისა და რელიგიის ათვისების, საბჭოთა მეთოდების შეფასებისა და გაანალიზების გარეშე. მე სამწუხაროდ არ ვარ მკვლევარი, ძირითადად ჩემი საქმიანობა არის დაკავშირებული უფლებადაცვით საქმიანობასთან, ვიცავ რელიგიურ უმცირესობებს, მიუხედავად იმისა, რომ როგორც ლელამ თქვა, აფსარებლობით უმრავლესობის რელიგიას მივეკუთვნები საქართველოში, თუმცა სრულიად უმცირესობაში ვარ ამ თვალსაზრისით, რადიკალურ უმცირესობაში. ამიტომ მე ჩემს შტაბის-წიგნებს უფრო მოგახსენებთ, ვიდრე რაღაც კვლევისა და თანმიმდევრული დისკურსული ანალიზის შედეგებს. ალბათ უნდა დავიწყოთ იმის გარკვევით, რაღაც თეზისური იქნება ამ თვალსაზრისით უფრო ეს ჩემი თქვათ გამოსვლა, იმის გარკვევით, რატომ გახდა, რატომ იყო ზოგადად კომუნიზმის იდეოლოგიისთვის რელიგია, რელიგიის მოვლენა ასეთი მიუღებელი და მანამდე სანამ მივადგებით ცენტრალურ ტექსტს კომუნიზმის მანიფესტს, რომლის ავტორები არიან ენგელსი და მარქსი, ალბათ უნდა გავიგოთ რა მიიყვანა კომუნიზმის მანიფესტამდე, რა მოძრაობამ, რა ინტელექტუალურმა განწყობებმა მიიყვანა კომუნიზმის მანიფესტამდე და შემდეგ ამ მანიფესტის თანმიმდევრულ შესრულებამდე უკვე საბჭოთა კავშირში ინტელექტუალებიც, საზოგადოებაც და გავიგოთ ის თუ რატომ გახდა ასეთი მიმზიდველი უпростоრედ რადიკალური ფორმა მემარცხენეობისა კომუნიზმი ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანებისთვის, ხო? მთელ მსოფლიოში, არა მარტო დასავლეთში. ამის გარკვევა შესაძლებელია, ბევრი სხვადასხვა წინაპირობა შეიძლება ედოს, ასე ვთქვათ, აი კომუნისტურ ათეიზმს, მაგრამ მთავარი არის დამოკიდებულება ადამიანისა და გონებისადმი. მოგეხსენებათ, რომ
განმანათლებლობის თუ შეიძლება ასე ითქვას კონტინენტური ვარიანტი, კონტინენტური ვერსია ფაქტობრივად საკურთხეველზე ღმერთის ადგილს უთმობს გონებას და განმანათლებლობას მიაჩნია ფრანგულ განმანათლებლობას მაგალითად განსაკუთრებით, რომ გონება არის ის ინსტრუმენტი, ის იარაღი, რომელსაც შეუძლია ყველაფრის გაგება, ყველაფრის შემეცნება და კაცობრიობა მიისწრაფის უწყვეტი პროგრესისკენ, შემდეგ ამ პროგრესის ბედისწერას თუ შეიძლება ასე ითქვას თავაზობს ჰეგელი, როდესაც საუბრობს იმაზე, რომ კაცობრიობა უწყვეტი წინსვლისკენ მიდის და გონება შეიძლება იყოს რაღაც აბსტრაქტულ სულთან ერთად ხელმძღვანელი ამ პროგრესში და ფაქტობრივად აი გონების ამ გაგებით რომელიც განსხვავებულია თქვათ ანგლოსაქსონური ტრადიციისგან, სადაც გონების შესაძლებლობები არ უარიყოფა მაგალითად არც ლოკის მიერ, არც ემპირიკოსების მიერ, არამედ ლაპარაკია იმაზე, რომ გონება უნდა რაღაცნაირად დაბალანსდეს გამოცდილებით და რწმენით და შესაბამისად ინგლისი თავს დაიძვრენს თუ შეიძლება ასე ითქვას რევოლუციური გადატეხებისგან და რევოლუციური ცვლილებებისგან, მათ შორის რელიგიურ კონტექსტში. გონების რელიგიით შეიარაღებული ადამიანი თუ შეიძლება ასე ითქვას წარმოგვიდგება კომუნიზმის მანიფესტში ბელადი, რომელიც გვთავაზობს კაცობრიობის განვითარების უწყვეტ გეგმას. თუ როგორ უნდა განვითარდეს კაცობრიობა, გვთავაზობს ისტორიული მატერიალიზმის იმ კონცეფციას, რომელშიც არ მონაწილეობს ღმერთი და არ მონაწილეობს ადამიანის თავისუფლება, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ეს არის წინასწარ განსაზღვრული სვლაგეზი ისტორიისა და წინასწარ განსაზღვრული განვითარება საზოგადოებისა და შესაბამისად მას შემდეგ რაც ნოყიერი ნიადაგი აღმოჩნდება კაცობრიობის განვითარებისა და მატერიალისტური გაგების, ადამიანის მატერიალისტური გაგებისთვის რუსეთში და რუსეთში მოხდება რევოლუცია, კომუნისტური რევოლუციის პირველი შედეგი, ერთ-ერთი პირველი შედეგი არის დარტყმა სწორედ რელიგიაზე, დარტყმა იმ გაგებით, რომ რელიგია ხდება ფაქტობრივად მტერი, ოღონდ რელიგიის ყველაზე კონსერვატორული ფორმები, ეს არის კონსერვატორული ეკლესიები, შედარებით უფრო კონსერვატორული ეკლესიები, როგორც არის მართლმადიდებელი ეკლესია, კათოლიკე ეკლესია, პირველ ეტაპზე პროტესტანტიზმისა და თქვათ იგივე ისლამისადმი დამოკიდებულება არის მეტნაკლებად შემწყნარებლური საბჭოთა კავშირში, კომუნისტებისთვის არ არის ესეთი მტრად აღქმული ეს რელიგიები, ამას ისტორიული კონტექსტიც ახლავს, იმიტომ რომ კონტრრევოლუციით ძირითადად არის, ასე ვთქვათ, კონტრრევოლუციური მოძრაობის ძირითადად არის დაკავებული ის ძალები, რომლებიც თავს ამავდროულად მართლმადიდებელ ეკლესიასთან აკავშირებენ და ფაქტობრივად კომუნიზმი ხდება მართლმადიდებლობის ჩამნაცვლებელი მთავარი იდეოლოგია და შესაბამისად მართლმადიდებლობა ხდება მთავარი მტერი, მაგრამ როგორც ფილმშიც არის ნაჩვენები და როგორც მეუფე მალხაზმაც თქვა ამის შესახებ, ნელ-ნელა კომუნიზმის ტოტალიტარული ხელი შეეხება უკლებრივ ყველა რელიგიურ გაერთიანებას. პირველი დეკრეტები დაკავშირებულია სწორედ ეკლესიასთან ბრძოლის კონტექსტში უნდა წავიკითხოთ ამავდროულად, მაგალითად ჩამორთმევა მიწისა და კერძო საკუთრებისა ეკლესიისთვის, მართლმადიდებელი ეკლესიისთვის, ხელშეწყობა განმაახლებლობის მოძრაობისა, ეს აბნავლენჩესტო ესე ერქვა ამ მოძრაობას, რომელიც 10-იანი წლებიდან იკრებს ძალას რუსეთში და რომლის მიზანიც არის დაახლოებით პროტესტანტული სულისკვეთების ხასიათის რეფორმაციის განხორციელება, და ბევრი იდეა არის აბსოლუტურად მისაღები ამ მოძრაობისა, თუმცა ცუდ დროს და ცუდ ადგილას აღმოჩნდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს მოძრაობა, იმიტომ რომ აღმოჩნდა სწორედ ამ კომუნისტური მმართველობის ხელში იარაღი ეკლესიასთან საბრძოლველად, არაჩვეულებრივ განათლებული ინტელექტუალი ადამიანი, გულწრფელი მორწმუნე ვედენსკი, რომელიც იყო ამ ეკლესიის მღვდელმთავარი, ფაქტობრივად იქცა ტროცკის იარაღად ეკლესიასთან ბრძოლის საქმეში.
მაგრამ აი ესეთი რადიკალური დაპირისპირება ეკლესიასთან, ქონების ჩამორთმევა, მათთვის ხმის უფლების წართმევა, ფაქტობრივად სამოქალაქო უფლებებზე უარის ხმა სასულიერო პირებისთვის, მონასტრების დახურვა, სიწმინდეების, აი დღეს პოპულარულია სიწმინდეების შეურაცხყოფა, აი პირველ ეტაპზე სწორედ კომუნისტები აქტიურად ნერგავდნენ ამ სიწმინდეთა შეურაცხყოფისა და მკრეხელობის კულტურას, თუ შეიძლება ასე ითქვას, რელიგიის დაცინვის, სასულიერო პირების დაცინვის კულტურას. ეს პოლიტიკა დაახლოებით სადღაც 29 წლამდე გასტანს საბჭოთა კავშირში, შემდეგ 29 წელს იქნება ახალი კონსტიტუცია და თუკი მანამდე კონსტიტუცია ამბობდა იმას, რომ საბჭოთა კავშირში შესაძლებელი იყო როგორც რელიგიური პროპაგანდა, ასევე ანტირელიგიური პროპაგანდა, 29 წლის კონსტიტუციის შემდეგ რელიგიურ გაერთიანებებს ერთმევად პროპაგანდა, ანუ ქადაგების უფლება, პროპაგანდა არ არის ადეკვატური ტერმინი ამ შემთხვევაში. მხოლოდ რიტუალური სფეროთი უნდა ყოფილიყო შემოფარგლული ნებისმიერი რელიგიური გაერთიანება და ამის ნაცვლად სრული თავისუფლება ეძლევა ათეისტურ პროპაგანდას, იქნება არა მარტო ჯერ იქნება უღმრთოთა კავშირი, მაგრამ როგორც ჩანს უღმრთოთა კავშირს არ აქვს ისეთ ძალა და ამიტომ მებრძოლ უღმრთოთა კავშირს ქმნიან შემდეგ. ესე იგი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური დაარტყმა კოდური სახელიც კი აქვს ამ ასე ვთქვათ ორგანიზაციას, ეს არის რაღაც რკინის მუშტი თუ რაღაც ასე ეძახდნენ ამ ორგანიზაციას რელიგიის წინააღმდეგ. ეს არის ფაქტობრივად აგიტაცია და პროპაგანდა ათეიზმის, რელიგიისა და მოგეხსენებათ კი ბატონო არსებობს ათეიზმის, იქნება მეცნიერული ათეიზმის კვლევის ინსტიტუტი, მთელი ვთქვათ სისტემა ემსახურება მეცნიერულ დამტკიცებას ათეიზმის თეორიისა, მაგრამ საბჭოთა კავშირში ყოველ შემთხვევაში ათეიზმი იღებს ასევე კულტის ხასიათს, მასაც ყავს თავისი რელიგიური აქვს თავისი რელიგიური სიმბოლოები, სიწმინდეები, წმინდა ადგილები, უხრწნელი გვამები, რომელსაც კომუნისტები პირველ ეტაპზე ებრძოდნენ ასევე აქტიურად, იმიტომ მონასტერში სადაც კი იყო თქვათ ეს რაღაც მოვლენა, ასე ვთქვათ, სადაც კი აღმოაჩენდნენ ამბულანსს, ყველგან ამოიღეს ეს სხეულები და საჯარო დაცინვა და მხილება მიდიოდა, ფილმებიც კი იყო გადაღებული ამის წინააღმდეგ, მაგრამ თავად შექმნეს ამ უხრწნელი გვამების ახალი კულტი. ფაქტობრივად, უბრალოდ ღმერთი მოხსნეს, ღმერთის იდეა, ტრანსცენდენტური ღმერთის იდეა, პიროვნული ღმერთის იდეა მოხსნეს კომუნიზმის საბჭოთა ვარიანტში, რომელიც ჩაანაცვლეს მატერიალიზმით და მატერიალიზმის ქადაგებელი ტოტალიტარი დიქტატორებით, ლენინით, სტალინით, შესაძლებელი იყო თქვა ტროცკისაც იგივე ბედი წეოდა, მისი ბედი რომ სხვაგვარად განვითარებული იყო და ასე შემდეგ, ხო? საინტერესო ის არის, რომ თუნდაც ქართულ მაგალითზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმაზე, რომ საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწიეს შიდა განხეთქილების გაღვივების თვალსაზრისით და თუ ნახავთ მაგალითად ამბროსი ხელაიასა და შემდეგი პატრიარქის ქრისტეფორე ციცქიშვილის დაპირისპირებას, აღმოვაჩენთ, რომ კომუნისტური ხელისუფლება სწორედ უკვე სტალინამდეც კი ეკლესიის შიგნიდან საკმაოდ დიდი წარმატებით აღწევდა თავის მიზნებს. არაერთხელ იყო მცდელობა გადაეყენებინათ მაგალითად ამბროსი ხელაია იმის გამო, რომ ის წინააღმდეგობას უწევდა მმართველ ოკუპაციურ რეჟიმს საქართველოში, თუმცა ამბროსი ხელაიამ ბოლომდე იბრძოლა, რომ შეენარჩუნებინა თავისი პოზიციები ამ თვალსაზრისით, მას აბრალებდნენ სწორედ იმას, რომ კომუნისტური ხელისუფლება თითქოს ებრძვის ეკლესიას მხოლოდ იმიტომ, რომ ამბროსი ხელაია გააგზავნა გენუაში ეს წერილი საქართველოს დამოუკიდებლობის მხარდასაჭერად და ებრძვის კომუნისტურ ოკუპაციას. დაახლოებით აი ეს ასეთი საკმაოდ უღირსი ხასიათის ბრძოლა იყო წარმართული ეკლესიაში ამ პერიოდში. მაგრამ საბოლოო ჯამში, ხო, კიდევ ერთი ემპირიული ხარია ის, რომ 1400-1500-მდე სასულიერო პირი არის გასაბჭოებამდე და 1939 წელს მოქმედებს სულ 5 ტაძარი საქართველოში და დაახლოებით 20-30 სასულიერო პირი მთელს ქართულ ეკლესიაში. წარმოიდგინეთ რა უზარმაზარი იყო შეტევა ეკლესიაზე, მაგრამ საინტერესო ფაქტი გახლავთ ის, რომ 1937 წელს, ყველაზე მძიმე წელს
ჩატარებული გამოკითხვის შედეგად აღმოჩნდა, რომ საბჭოთა კავშირში, მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით მოსახლეობის უმრავლესობა 58% ისევ რელიგიურია. და მათ შორის 53-4% არის მართლმადებელი. ისევ ღიად აცხადებს, რომ ის არის რელიგიური და აი აქ უნდა ვეძებოთ სწორედ სტალინის ტრანსფორმაციის კი არა, სტალინის მიდგომის პრაგმატული ცვლილების ახსნა, ასე რომ ვთქვათ. ვეძებოთ იმაში, რომ ომამდეც კი სტალინის პოლიტიკა თითქოს უფრო ლოიალური ხდება ეკლესიებისადმი, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, პარალელურ რეჟიმში ებრძვიან ეკლესიებს, ხურავენ ეკლესიებს, მთელი იერარქია, ასე ვთქვათ, გაწერილი, რომელი ეკლესიების დანგრევა შეიძლება, რომელი ეკლესიების მხოლოდ იერსახის შეცვლა, რომელი შეიძლება გადაიქცეს კლუბებად, რომელი შეიძლება გადაიქცეს თავლებად, რომელი შეიძლება გადაიქცეს. ყველაფერი არის გაწერილი დეტალურად, რომელი შეიძლება, ვთქვათ, სადაც შეიძლება აბანოს გახსნა მაგალითად და ასე შემდეგ, მიუხედავად ამისა, სტალინის პოლიტიკა ოდნავ დამთფობია, თქვათ, იგივე ტროცკის უფრო რადიკალური პოლიტიკისგან განსხვავებით, თქვათ, ხო? მაგრამ კარდინალური ცვლილება აი ამ რეპრესიებს 37 წლის პოლიტიკას თუ შეიძლება ასე ითქვას რელიგიასთან მიმართებით, კარდინალურ ცვლილებას განიცდის სწორედ 53 წლიდან, როდესაც ერთი მხრივ მოკავშირეები, ამერიკის შეერთებული შტატები და ინგლისი, ბრიტანეთი სვავენ რადიკალურად საკითხს სტალინის წინაშე მოლაპარაკებისას იმის თაობაზე, რომ საბჭოთა კავშირი არის, ასე ვთქვათ, მებრძოლ უღმერთოთა საზოგადოება და ისინი აქტიურად ებრძვიან ეკლესიას და ეს დამოკიდებულება უნდა შეიცვალოს, თუ კი თქვათ, სულ საბჭოთა კავშირს, რომ აი ამ ორი სახელმწიფოს მხარდაჭერა მოიპოვოს ნაცისტური გერმანიის წინააღმდეგ და მეორე ის, რომ მართლაც ჭირდება სტალინს, ასე რომ ვთქვათ, კომუნიზმის ნაციონალისტური ვერსიის შექმნა, პატრიოტიზმის გაღვივება და აი ამ საქმეში ალბათ ყველაზე სწორედ იმ მონაცემებიდან გამომდინარე, რომელიც მე მოგახსენებთ 37 წლის მონაცემებიდან გამომდინარე, ამ საქმეში ყველაზე ხელსაყრელი იარაღი ალბათ შესაძლებელია სწორედ მართლმადებლობა იყო მიჩნეული ხელსაყრელ იარაღად. ერთ-ერთი მკვლევარი ამ ტრანსფორმაციას და ამ ტრანსფორმაციის შედეგად ჩამოყალიბებულ რელიგიურ ინსტიტუციას უწოდებს სტალინურ მართლმადებლობასაც და აი აქ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ უკვე არა, თქვათ, გატეხილ სასულიერო პირებთან გვაქვს საქმე, რომლებიც აი მაგალითად კათოლიკოს პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე. ეს პატრიარქი იბრძოდა ჯერ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიისთვის, შემდეგ ეძგა მხარში და ყველაზე ახლო თანამებრძოლი იყო ამბროსი ხელაიასი, იყო დაპატიმრებული ამ ბრძოლის გამო, მაგრამ 39 წელს წერს საოცარ წერილს სტალინს, უწოდებს მას ხალხთა ბელადს, რაღაც თვალისჩინს, სინათლეს კაცობრიობისას, უგზავნის საჩუქრებს და აი აქ ჩანს უკვე ეს, ასე ვთქვათ, ეს ცვლილება დამოკიდებულებებისა, ვთქვათ, იგივე პატრიარქის მხრიდან საბჭოთა რეჟიმისადმი, მაგრამ ეს არის გატეხილი სასულიერო პირები. ისევ როგორც აი ქრისტეფორ ციცქიშვილი თუ ის სასულიერო პირები, რომლებიც აი უფრო განმაახლებლურ პოლიტიკას ემხრობიან ეკლესიაში, ასევე რეალურად მორწმუნეები არიან. მაგალითად, ქრისტეფორ ციცქიშვილი თავისი, ასე ვთქვათ, მეტოქის გათავისუფლების შესახებ, ამბროს ხელას გათავისუფლების წერილზე წერს მაშინდელ ხელისუფლებას. მას არ სურს, რომ პატრიარქი იყოს დაკავებული. მიუხედავად იმისა, რომ მას საერთო ფაქტობრივად არაფერი აქვს ამბროსი ხელაიასთან, ხო? მაგრამ 53 წლის შემდეგ, როგორც ბევრი მკვლევარი ამბობს, როგორც ყოფილი თუ აი ყოფილი თანამშრომლები არსებობენ, მაგრამ თანამშრომლები იგონებენ, თქვათ, აი ვიქტორ სუვორევი წერს მაგალითად ამის შესახებ, კალუგინი, გენერალი კალუგინი, პრეობრაჟენსკი არის ერთი მკვლევარი კი არა, ასე ვთქვათ, აი რელიგიის მიმართულებით მომუშავე ადამიანი სპეცსამსახურებში. წერს, რომ უბრალოდ შეიქმნა წითელი სამღვდელოება, ანუ სამღვდელოება, რომელსაც რელიგიური საფუძველი კი არ ჰქონდა, არამედ პირდაპირ მოიხსნა NKVD-ს კადრები და ჩააყენეს ეკლესიის სამსახურში, ოღონდ იმ ეკლესიისა, რომლის საკურთხეველზე წამომართული იყო უკვე არა, ვთქვათ, ქრისტე, არამედ ხალხთა ბელადის კაცობრიობის მხსნელი, ხო? არ არის შემთხვევითი ის, რომ რუსულ ეკლესიაში და ქართულ ეკლესიაშიც არსებობს სტალინის საკრალიზაციის პრობლემა, სტალინის მითოლოგიზაციის პრობლემა. რატომ? იმიტომ რომ
აი ეს ყველაზე რადიკალური წრეები ეკლესიაში დღესაც სტალინს განიხილავენ როგორც ეკლესიის მხსნელს და 37 წელსაც კი ამართლებენ როგორც პირველ რიგში კომუნისტებისა და ათეისტების წინააღმდეგ მიმართულ რეპრესიებს. და ამავდროულად სტალინს უწოდებენ ანტიქრისტეს ძალების შემკავებელს, იმიტომ რომ მან არ დაუშვა დასავლეთის, დასავლური კულტურის, ლიბერალიზმის, ადამიანის უფლებების ეგოცენტრული ადამიანს უწოდებენ სამყაროს ადამიანის ეგოცენტრული აღქმის საფუძველს, ხო? აი ამ ეგოცენტრული კულტურის გაბატონება საბჭოთა კავშირის და აღმოსავლეთ ევროპის ტერიტორიაზე და მას უწოდებენ ანტიქრისტეს შემკავებელს ამ თვალსაზრისით. ეს არ არის რაღაცა, თქვათ, მარგინალური ხედვა ეკლესიაში. ამ ხედვის მატარებელი იყო მაგალითად საქართველოს უკვე დამოუკიდებელი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე მიხეილ გოგუაძეც კი გამოქვეყნებული აქვს სტატიები იმის შესახებ თუ ბატონო მიხეილ რაშვაშია ბოდიში უპატიოსნეს და უწესრიგეს გასთან ვახტანგ გოგუაძეს გამოქვეყნებული აქვს რამდენიმე წერილი სადაც აღწერს სტალინს როგორც აი ამ წიგნიც არის ხო მე წერილები მაქვს საკითხული გაზეთებში გამოქვეყნებული სადაც აღწერს სტალინს როგორც აი ამ დიდ რელიგიურ პიროვნებას ასევე 2005 წელს გადიოდა მაგალითად საქართველოში სერიალი სტალინის შესახებ, სადაც მონაწილეობს და სტალინის როლს ასრულებს მსახიობი, რომელიც მანამდე ასრულებდა მონანიებაში, აი მთავარ როლს თუ გაქვთ ნანახი მონანიება, მსხვერპლი 37 წლის მსხვერპლი მთავარი გმირი ვინც არის ბარათელი, ხო? სანდრო ბარათელი, ეს ადამიანი დღესაც პოპულარულია საეკლესიო წრეებში, გადაცემები მიყავს. ეს ადამიანი ასრულებს სტალინის როგორც მესიის მახვილის როლს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ამ ფილმში. საქართველოში გადიოდა ეს ფილმი, რუსული ფილმია, აქ განხილულია სტალინი როგორც აი ჭიდილში მყოფი, ოღონდ აი კრიპტო ქრისტიანი, ფარული ქრისტიანი, რომელიც იბრძვის ქრისტიანობის გადასარჩენად. აი იმდენად ძლიერი იყო ეს სტალინური შეტევა ეკლესიაზე და იმდენად ღრმად შეაღწია სტალინიზმმა ეკლესიაში. სტალინს ამავდროულად და დავასრულებ ძალიან გამიგრძელდა სიტყვა. სტალინს მართლმადიდებელი ეკლესია ჭირდებოდა ასევე აი მესამე რომის იდეის გასაცოცხლებლად და მისი დაინტერესება ეკლესიით და საერთაშორისო მართლმადიდებლური კავშირებით, ამითაც შეიძლება აიხსნას 45 წლიდან ის იწყებს მუშაობას საეკლესიო კრების მოსკოვში გამართვაზე, მსოფლიო საეკლესიო კრების მოსკოვში გამართვაზე, სასწრაფო წესით აბრუნებს გადასახლებიდან ეპისკოპოსებს, რაღაც სინოდს მოაწვევინებს მათ, დააკავშირებს სხვა ავტოკეფალურ ეკლესიებთან და სთხოვს მათ სწორედ მოსკოვში ჩამოსვლას, ასეთი კრება მართლაც იმართება ოღონდ ნაკლული, იმიტომ რომ ამ კრების გამართვას უდევს სწორედ ეს პოლიტიკური და გეოპოლიტიკური შინაარსი და ძალიან დიდ წინააღმდეგობას უწევს გარეთ რუმენი, იმიტომ რომ თავისი თვითმფრინავით გამოუშვებს კონსტანტინოპოლის პატრიარქს კონსტანტინოპოლში და რაღაც შეთანხმება არის როგორც ჩანს მათ შორის რომ ის არ წავა მოსკოვში ამ კრების ლეგიტიმაციისთვის, თუ შეიძლება ასე ითქვას, ამიტომ დღემდე ითვლება, რომ აი სოფლიო კრება არ გამართულა ისე როგორც მოსკოვი წინააღმდეგებოდა აი ახლა ბოლო კრეტაზე კრებას და არ ჩასულა მოსკოვი, აი ესე არ ჩავიდა კონსტანტინოპოლი თავის დროზე და არ მიუღია მონაწილეობა ამ კრებაში. იხსნება სასწავლებლები, მაგალითად სერგის სერგის სასულიერო სასწავლებელი, სადაც თითქოს უნდა ასწავლიდნენ სასულიერო პირებს, ზრდიდნენ სასულიერო პირებს, მაგრამ როგორც გითხარით, ეს სასწავლებელი არის ფაქტობრივად აი სპეცსამსახურების დაწესებულება, სადაც ვერ შეჭაჭანტება ადამიანი ისე, რომ არ გაიაროს ძალიან სერიოზული დამუშავება სპეცსამსახურების მხრიდან და ეს კავშირები ჩანს უკვე გვიანაც და ამით დავასრულებ 1984 წელს რელიგიის საქმეთა რწმუნებულთა საზოგადოება, ის შესახებაც ფილმშიც არის საუბარი, ანგარიშს აბარებს ხელისუფლებას იმის თაობაზე, რომ მათ შეარჩიეს შესაბამისი კადრები სასულიერო სემინარიაში 1984 წელს წარმოიდგინეთ. ანუ ხელისუფლება არჩევდა სასულიერო პირებს და იწუნებდა იმათ, ვინც თვათ დიდი ნდობით არ გამოირჩეოდა, ასევე
ანგარიშს აბარებს იმის თავზე, პატრიარქის ეპისტოლე მაგალითად შეამოწმეს, ამოიღეს, რაც ამოსაღები იყო, დატოვეს, რაც დასატოვებელი იყო. აი საერთაშორისო ასპარეზზე როგორ იყევებდა ეკლესიას, ამის შესახებ უკვე მეუფე მალხაზმა ილაპარაკა და ნუ ბოლოს ისიც მინდა ვთქვა, რომ ამ ფილმში არ არის ერთი მნიშვნელოვანი ეპიზოდი, ერთ-ერთი ბოლო, ასე ვთქვათ, მსხვერპლი, დიდი მსხვერპლი მართლმადიდებელი ეკლესიისა გახდათ მიტროპოლიტი გაიოს კერატიშვილი, რომელიც შეეწირა იმ საპატრიარქო ტახტისთვის ბრძოლას და დღემდე არ არის ნათლით მოფენილი მისი ძალიან ბევრი წინააღმდეგობის და ლაფსუსის შემცველის საქმე. ეს შეიძლება ითქვას აი კომუნისტების მიერ შეკერილი საქმეა ამ თვალსაზრისით. მე არ ვამბობ, რომ რომელიმე მათგანი თქვათ სინოდში იმ პერიოდში 77 წელს ხომ 17 წელი იყო თქვათ თაშესხმული ანგელოზი, მაგრამ ის რა ბრალდებებიც მას წაუყენეს, ბატონო 78-ში რა ბრალდებებიც მას წაუყენეს იმის გამო, რომ ის იყო მეტოქე ამჟამინდელი პატრიარქისა, აბსურდულად გამოიყენება დაახლოებით იმ დაგვარი ბრალდებები აქვს წაყენებული, როგორც თქვათ აი ახლა რომ სასულიერო პირი ზის ციხეში ციანიდი არ ეხება ის თვლების მოპარვას აბრალებდნენ ხატებიდან და თქვათ ძირფასულ, მაგრამ ამავდროულად არის იარაღის საქმეც მის საქმეში და ეს იარაღის საქმე ზუსტად აი ამ პეტრე, როგორია? პეტრე კი არა. მამალაძის საქმეს მაგონებს, იმიტომ რომ აქაც ის იარაღის დეტალი ფიგურირებს. ეს არის კლასიკური სპეცსამსახურების მიერ შესრულებული დავალება, თუ შეიძლება ასე ითქვას, მიცემული კაკების მიერ და ეს ადამიანი 15 წელი მიესაჯა ამ ადამიანს გადაასახლეს დაღესტანში და 11 წელი ფაქტობრივად იყო გადასახლებაში და შემდეგ დაბრუნებული ძალიან ძიმე პირობებში ცხოვრობდა. და ამ ფილმში უბრალოდ არ არის ეს ნაჩვენები და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ისტორია. უამრავი ესეთი ისტორია შეგვიძლია ვიპოვოთ იმ ადამიანებმა, ვისაც აინტერესებს საბჭოთა პერიოდის შესწავლა, რელიგიასთან მიმართება. არ არის ფაქტობრივად ამოღებული და შესწავლილი არქივები, რომელიც აი საზოგადოების რელიგიის საკითხთა საქმე, როგორ ვქვია ზუსტად, რელიგიის საქმეთან რწმუნებულთა საზოგადოებას აქვს შემორჩენილი, რწმუნებულთა საზოგადოების სახელით არის შემორჩენილი აი ამ არქივებში, ეს არის უაღრესად საინტერესო მასალები ამის შესახებ. და დღემდე აი როგორც გითხარით, აი ტაბუდადებული არის ეს თემა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდის განსაკუთრებით მეორე ნახევრის ეკლესიის ისტორია ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული საბჭოთა სისტემასთან და ფაქტობრივად მისი მოსამსახურის როლს ასრულებს და ეს დღესაც კარგად იკითხება ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ და საუბედუროდ. დიდი მადლობა. უქმეს მადლობა ბატონო ბექა, ნამდვილად დაგეთანხმებით იმაში, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი არ არის ფილმში შესული. ამიტომ აქვე დავაანონსებ ერთ ინფორმაციას, რომ ორგანიზაციამ გადაწყვიტა გააგრძელოს ამ სათაურის ქვეშ რელიგიების ესერეში ფილმების გადაღება. დაახლოებით 3 ფილმზე გვაქვს საუბარი. მეორე ფილმი ეხება რესტიტუციის საკითხს, იმ ქონების საკითხს, რომელიც უმცირესობებს ჯერჯერობით ვერ დაუბრუნდათ. ან არ დაუბრუნდათ, მეორე ფილმი იქნება, შემდგომი ფილმი იქნება რელიგიები, რომლებიც საქართველოში შემოსვლით ამავდროულად გვიდნენ კულტურულ მრავალფეროვნებას და მესამე ფილმი სწორედ იმ საკითხს ეხება, რომელზეც თქვენ ბრძანეთ, მართლმადიდებლების მიერ სხვადასხვა იერარქიაზე საუბარი და ამასთან ერთად იერარქიულადაც და როგორც დედავები, მამაოები მიიღებენ მონაწილეობას შეფასება საბჭოთა პერიოდის ოკუპაციის მართლმადიდებელი ეკლესიის მიმართ. და ალბათ თქვენი დახმარებით, ექსპერტების დახმარებით უფრო მეტ მნიშვნელოვან საკითხს მივადგებით, რომელიც საზოგადოების დიდ ინტერესს იწვევს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ეხლა მინდა ვთხოვოთ თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის დეკანს ქალბატონ თინა თინქაროსანიძეს გაკეთოს თავის მოხსენება. მადლობა. მოგესალმებით, თავს არ შეგაწყენთ ბევრი საუბრით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ფილმისთვის.
ძალიან ბევრი ემოცია და კითხვა გამიჩინა ამ ფილმმა, როცა ვუყურებდი. მე როგორც ჩემი კვლევის სფერო არის ისლამი და ისლამური რადიკალიზმი და სულ მქონდა კითხვები, როდესაც ვატარებდი საჯარო ლექციებს, რამ გამოიწვია ამ ადამიანების რადიკალიზაცია და ასევე რატომ არ არის მათი ინტეგრირების საკითხი ძალიან კარგად შესწავლილი. როდესაც დავიწყე მუშაობა ამ თემაზე და ბევრი საჯარო ლექცია მქონია, იყო კითხვები, რომ თქვენ ესე იგი ისლამს უჭერთ მხარს, ანუ და ბევრჯერ ვარ ბრალდებული ისლამურ ფუნდამენტალიზმში და ტერორიზმში და ასე შემდეგ და მეორე კითხვა იყო, ხართ თუ არა მუსლიმი. როცა იყო პასუხი მართლმადიდებელი ეკლესიის მრევლი, ეს იყო მეორე დიდი კითხვა, როგორ შეიძლება მართლმადიდებელი იყო და იცავდე სხვა რელიგიის მიმდევრებს და ვთქვათ, კონდეს მათთან ესეთი დამოკიდებულება, კარგი ესე რომ ვთქვათ. როდესაც მთხოვეს რომ ყოფილიყავი ერთ-ერთი თანამომხსენებელი, ზედმეტია ვთქვათ, მომხსენებლობაზე საუბარი, სრულიად შემთხვევით კვლევის დროს ჩამივარდა რამდენიმე წიგნი ხელში. ეს წიგნები სამი წიგნია, რომელიც არის ჩვენს ბიბლიოთეკაში საჯაროში დაცული. ერთი არის 33 წელს გამოცემული, მეორე 60-იან წლებში და მესამე არის 85 წელს. კარგად დავამახსოვრდა ეს ბოლო თარიღი და ეს წიგნები უკავშირდება სათაურები რომ გითხრათ, ერთი არის ანტირელიგიური წიგნებიდან, სათაური არის ისლამი, ალბათ ხვდებით როგორ იქნება ისლამი აქ შესწავლილი და ორი სახელმძღვანელო ეხება ისლამის მავნე ჩვევებს და ისლამის მავნე გადმონაშთებს საქართველოში. ძალიან საინტერესოა, არ მოყვები დეტალურად ამ წიგნების ანალიზს, გირჩევთ რომ წაიკითხოთ და ერთ-ერთ მავნე ჩვევაში, რომელშიც ბრალიედება ისლამს, ეს არის რამადანის მარხვის შემდეგ მსხვერპლშეწირვის დღესასწაული, როცა მუსლიმები, ვთქვათ, მსხვერპლად წირავენ ცხოველებს, ეს როხა იქნება თუ ცხვარი იქნება, რელიგიური რიტუალია და ეს რიტუალი არის აღქმული და იქ არის ესე იგი დახატული, როგორც მეცხოველეობის განვითარების შეფერხება საქართველოში, რადგან ძალიან ბევრი ცხოველი იკლებოდა ამ ყურბან ბაირამის დროს და ეს აფერხებდა მეცხოველეობის განვითარებას საქართველოში. რაც არ უნდა უცნაური იყოს, მსგავს რაღაცებს წაიკითხავთ, თქვენ ასეთ სახელმძღვანელოებში, ასეთ წიგნებში და ეს ერთი მაგალითი მოვიტანე. რაც მახსენდება კიდე ამ სახელმძღვანელოებიდან და რაც შეეხება თქვათ ისლამის და მუსლიმი თემის ისტორია საბჭოთა კავშირის პერიოდში, სწორად აღინიშნა, რომ მართლმადიდებლურ ეკლესიაზე იყო მთავარი ზეწოლა პირველი წლები გასაბჭოების პერიოდში. მთელი 10 წელი დაჭირდათ საბჭოელებს, რომ რამე მოეხერხებინათ მუსლიმური თემისთვის და ამას თავისი მიზეზი ჰქონდა. ერთი ის, რომ პირდაპირ მტერი არ იყვნენ, რა თქმა უნდა, მუსლიმები მაშინ, მაგრამ მეორე ის იყო, რომ ლენინს და ენგელს და მარქსო როგორც წერენ არ დაუტოვებია რაღაც ამ განსაკუთრებული მკვეთრი მითითებები, როგორ უნდა მოქცეოდნენ ისლამს. ეკლესიის შემთხვევაში იყო თქვათ ეს პირდაპირ მითითებული. მე არ მოყვები თქვათ, როგორ იყო რეპრესიები მუსლიმური თემის წევრებისა და როგორი ბევრი მეჩეთი დაინგრა, თქვათ პირველი დუისის მეჩეთი იყო 17-ვე წელს დაანგრიეს და მხოლოდ 1960 წელს მოხდა ამ მეჩეთის აღდგენა. მე რადგან განათლების სფეროს წარმოადგენს, ერთადერთი თქვათ, რაზეც ვისაუბრებ, არის როგორ დაიწყო ესე რომ თქვათ ისლამის კვლევები ანტიისლამური ინსტიტუტების ჩამოყალიბების პროცესში. მაგალითად, აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტი შეიქმნა, რომელშიც იკვლევდნენ ისლამს, ოღონდ ისლამს იკვლევდნენ ათეისტური მიდგომით. და გარდა ამისა ხდებოდა მაგალითად ყურანის კვლევა, ისე რომ თქვათ არ არის საჭირო, არ იყო საჭირო გცოდნოდათ რომელიმე აღმოსავლური ენა, არც არაბული, არც სპარსული და არც თურქული და ხდებოდა გადმოტანა გარკვეული ნარატივების, რომელიც თქვათ იქმნებოდა რუსეთში, ან თქვათ სხვაგან ათეისტური მიდგომით. შესაბამისად, დღეს რომ ემიჩნდება კითხვები, რატომ ფიქრობენ, რატომ არის ჯიჰადი ესეთი და არ იციან სწორი მნიშვნელობა როგორია, რატომ გონიათ, რომ ისლამი თქვათ ხადაგებს კვლელობებს, ეს მოდის სწორედ აქედან, როგორც ახლა მივხვდი, თქვათ ამ ჩემი თქვათ, როცა გავეცანი ამ გარკვეულ მასალებს და მეორე დაიწყეს კომუნისტებმა კომუნიზმის ძებნა ისლამში. სტატიები ქვეყნდებოდა 30-იან 40-იან წლებში. მაგალითად, გეტყვით ერთი სტატია იყო, რომელიც იკვლევდა, რომ თურმე სუფიზმი ეს არის კომუნიზმის იდეოლოგია და ისლამში სუფიზმი თურმე ქადაგებს კომუნიზმს. რაზე დაყრდნობით არის ამაზე ლაპარაკი? ერთი იმაზე, რომ თქვათ სუფიური იდეოლოგია უფრო არის თქვათ მისტიკური და ის რაღაცა გარკვეულ სისტემებს არ სცნობს. თითქოს სუფიზმი იყო აღიარებული როგორც გარკვეული დაპირისპირება იმ პერიოდში ისლამურ სახალიფოში არსებული გაბატონებული კლასის წინააღმდეგ. წყაროები მით
მითითებული, რა თქმა უნდა, ამ ნაშრომებში არსად არ იყო. რაზე დაყრდნობით თქვათ აკეთებდნენ მეცნიერები ამ დასკვნებს, მითითებული ეს არაფერი არ იყო, მაგრამ ეს იყო ასეთი თქვათ დადასტურებული აქსიომა, რომ სუფიზმი არის კომუნიზმის იდეოლოგიის მსგავსი ჩანასახი ისლამურ საზოგადოებაში და მაგალითად კომუნისტებად მიჩნეული იყვნენ მოციქულ მუჰამადის მიმდევრები. რატომ ამაზე არ არის ახსნა? თითქოს პირველი ასხაბები, თქვათ, ვინც მოციქულთან ერთად გადავიდა მექადან მედინაში, იყვნენ როგორც კომუნისტებად ასე აღიარებული, ასევე ამას გარკვეული წყაროები არაფერი არ ქონდა. ძალიან ბევრ თქვათ რაღაცა ლაფსუსზე რო არ ვისაუბროთ, ჩემთვის ძალიან საინტერესოა, თქვათ, თუ კი გაგრძელდება აი ამ მიმართულებით კვლევა, მე არავალ უშუალოდ ამ პერიოდის კვლევარი, მაგრამ ისეთი საინტერესო იყო ჩემთვის, წავაწყდი თქვათ აი ამ წიგნებს და კიდე როგორც ვიცი არის რამდენიმე, უბრალოდ გამოტანა ვერ მოვახერხეთ იმ პერიოდში თქვათ გავცნობილიყავი და გვენახა, თქვათ როგორი დამოკიდებულება ქონდა საბჭოთა კავშირში თქვათ ისლამური თემის ხელისუფლებას. მე ვფიქრობ და მოუწოდებ ჩემს სტუდენტებს, რომ მიმართულებით დაიწყონ მუშაობა და მე მგონია, რომ შეიძლება ჩვენ კურსებში შევიდეს გარკვეული თქვათ ნაწილი, რომელიც სწორედ შეეხება აი ამ რელიგიების, საბჭოთა კავშირში ამ რელიგიების კვლევას და ძალიან საინტერესო იქნება თუ კი თქვენ ახალგაზრდებო დაიწყებთ ამ მიმართულებით უკვე ფიქრს. მე უკვე დავიწყე მაგალითად და მე ვფიქრობ, რომ ისე თქვა ჩავერთვებოდი ამ ამბავში და არქივებში ვნახავდი კონკრეტულად თქვა როგორი დამოკიდებულება იყო ისლამის მიმართ და იქით ალბათ შეიძლება იქიდან უკვე დავიწყოთ ანუ პასუხებისძიება დღეს ჩვენ საზოგადოებაში რაც ხდება იმიტომ რომ თქვა ჩვენ ვართ ქვეყანა რომელსაც ყავს როგორც თუ დაგუგლავთ ნახავთ პირველი მუსლიმი დეპუტატი ხალი ქალბატონი ფარიხანი საფიევა ხო რომელიც მაჟორიტარად იყო არჩეული 1918 წელს ხმოსანთა რიცხვში იყო ეს ქალბატონი უნიკალური ქალბატონია მისი ბიოგრაფია რომ ნახოთ მას ძალიან ბევრი საქველმოქმედო საქმიანობა ეკუთვნის ანუ მის ხელს ობოლთა თავშესაფრისგან დაწყებული მას ჰქონდა ინიციატივები თქვათ აგრარულ სფეროში როგორ უნდა განვითარებულიყო ყარაჯალას ოლქი და ის ქალბატონია რომლის დამსახურებით რკინიგზის სადგური დაფუძნა ყარაჯალაში მაგალითად და თუმცა ჩვენ თქვათ რამდენიმე წლის მერე ვართ ხალხი რომლებიც მაგალითად ღორისთავი შეიძლება თქვათ ამ მუსლიმური თემის რომელიმე კარზე მიაჭედონ რაც საკმაოდ ისეთია ძალიან დიდ სხვაობას აჩენს ჩვენ სახელმწიფოში, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი აქედან დაწყებული კვლევები იქნება პასუხი დღევანდელი საზოგადოების გამოწვევებთან, თქვათ, რომელიც ამ შემთხვევაში მე როგორც ისლამის მკვლევარს ძალიან მაინტერესებს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ფილმისთვის და ასეთი ღონისძიების ორგანიზებისთვის. დიდი მადლობა ქალბატონ თინეთინ, ჩვენ აქვე ვიტყვით, რომ ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია კიდევ ერთი საკითხი. ჩვენ გვინდა სტუდენტებს შევთავაზოთ ჩვენს მიერ მოპოვებული მასალებით, თუ კი ისინი დაინტერესებიან საბჭოთა პერიოდის კვლევაზე, კონკრეტულად რელიგიურ მიმართულებით. ჩვენ გვაქვს დაახლოებით ორგანიზაციას აქვს დაახლოებით 6 სახელმწიფო არქივის მასალები მოძიებული, ვერ გეტყვით რა თქმა უნდა სრულყოფილად, მაგრამ გარკვეულწილად და ამავდროულად უშიშროების მასალები და თქვენი დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ მოგმართოთ და ჩვენ მზად ვართ ჩვენს ექსპერტებთან ერთად გაგიწიოთ თქვენი სურვილისამებრ დახმარება. თუ კი ამას ჩვენ შევძლებთ, დიდი მადლობა. ჩვენი გახსნა დავიწყეთ ბატონი გოგისადმი დიდი მადლობის თქმით, გულწრფელი მადლობა, რადგანაც მან ნამდვილად დიდი დახმარება გაგვიწია ამ ღონისძიების ამ შეხვედრის ორგანიზებაში და სწორედ ახლა დასკვნის სიტყვაში ბატონ გოგის თხოვთ გააკეთოს მოხსენება. დიდი მადლობა. თქვენის ნებართვით. აი აქ ეს უნდა გამწვანდეს არა მადლობა სტუმრებს. პირველ რიგში აი ეს არის ჩემი საყვარელი ტერმინი, რომ თეორია და პრაქტიკა არის მთავარი და მართლა აი ამ მიმართულებით უნდა გავაგრძელოთ, თიკომ როგორც თქვა. კვლევისთვის უფრო სწორად არის მთავარი ურთიერთობა. და ურთიერთობისთვის მთავარი არის ადამიანი. ამიტომ უნდა გავიცნოთ, რაც შეიძლება მეტი ადამიანი პირისპირ. წიგნის კითხვა კარგია, მაგრამ თუ ადამიანებთან პირველ წყაროსთან გვექნება უშუალო ურთიერთობა, ეს იქნება ძალიან კარგი.
ეხლა ერთ მაგალითს მოგიყვებით, მე რა დამემართა. 73 წელს მომნათლეს. რამდენი წლის ვიყავი მაშინ არ გეტყვით. თქვენ თვითონ გამოიანგარიშით. და ვინც მე მომნათლა, ჩემი ნათლია, ხო? დაიბარეს მე პარტბიუროზე. რა დააშავე ხა იმ კაცმა, რომ ესეთი ადამიანი მონათლა? ესეც არის ელემენტარული იმ წყობის და იმ რეალური სიტუაციის მაგალითი. რა დროს გვიწევდა ჩვენ ცხოვრება. დაბარება, ეხლა ბატონო მერაბ ამაზე ცალკე ვისაუბრებთ. ყოველ შემთხვევაში გადარჩა ჩემი ნათლია, რომ არ იყო 73 კი არა, 37 წელი. უბრალოდ სხვანაირად დაიბარებდნენ. და ზოგი ეხლა დღეს რატომღაც ხედავს ძალიან ლამაზ ფერებში მარქსიზმს, სოციალიზმს და პოეტურად უყურებს აი ამ ბჭყალებში რელიგიებს. ზოგისთვის მართლა რელიგიად იქცა ეს. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ ძალიან საღად შეხედოთ ისტორიას, კითხეთ თქვენ მშობლებს, ბებიებს, ბაბუებს, რასთან გვაქვს საქმე, ვისთან გვაქვს საქმე და პირველ რიგში პატივი ვცეთ სხვა რელიგიებს. კონკრეტულად ერთი მაგალითი, რომელიც აქ შეიძლება უმრავლესობა მიცის, მაგრამ მიყვარს, რომ მოვიტანო. თქვენ პრინციპში უმრავლესობა მომავალი საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები ხართ და გამოგადგებათ. ჩვენმა სტუმრებმა არ ვიცი იციან თუ არა ეს ფაქტი. არის 90-იანი წლების დასაწყისი, სამთავრობო დელეგაცია მიდის ირანში და მაშინდელი ხელმძღვანელი ბატონი ედვარდ ამბროსოვიჩი უდგას სათავეში ამ დელეგაციას. და ირანში მოგეხსენებათ, როგორც ყველა ქვეყანაში პატივი უნდა მიაგო იმ ადგილს, სადაც არის მათთვის სათაყვანებელი წმინდანი დაკრძალული. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს იმამ ხომეინის საფლავთან. წმინდა ქალაქ ყუმში მიდის ეს დელეგაცია, ჩვენი ოფიციალური და მიაქვთ გვირგვინი. გვირგვინი არის შებურული. დიდრული აშკარად და რომ მიუახლოვდებიან ამ საფლავს, იხსნება ეს საბურველი და შვენიერი ულამაზესი გვირგვინი გაწყობილი თეთრი მიხაკიანი ჯვრით. ირანის ისლამურ რესპუბლიკაში სამთავრობო დელეგაციას მიაქვს ჯვრიანი გვირგვინი. ეს რას ნიშნავს? ჩვენი უმაღლესი ეშელონები ძალიან კარგად ერკვევიან ისტორიაში, რელიგიაში და ყველაფერში. ამიტომ ეს შეცდომის დაშვება შეიძლება რაღაც ეტაპზე, მაგრამ გააჩნია რა ეტაპზე. ბატონო, ან ვისგან და არა არ ჩაშლილა და აი აქვე კიდევ ერთხელ რამხელა მნიშვნელობა აქვს ცოდნას და კიდე იმას რომ ზოგი რო ამბობთ რომ აუ რა გვინდა პოეზია, რა გვინდა ხელოვნება ის და ამ დროს ელჩი იყო ბატონი ჯემშიდ გიუნაშვილი. იმ დროს უბრალოდ ჩვენი ელჩი. და ბატონი ჯემშიდი იყო ცხონებული, გარდაიცვალა. უნიკალურად ფლობდა სპარსულს და უცბად რომ დაიძაბა სიტუაცია, ბატონმა ჯემშიდმა დაიწყო ხაფეზის ერთ-ერთი პოემიდან პატარა რობაის კითხვა. და ამ რობაიში არის სიყვარულზე და ვარდებით გაწყობილ თეთრ ჯვარზე საუბარი. და აი ეს ისე გადაიყვანა საუბარი აი ამ პოლიტიკური დაძაბულობის არანაირი ნატამალი აღარ დარჩა. ფაქტიურად ყველაფერი გამოგადგებათ ცოდნა, იუმორი და პლუს კიდევ ცოტა მარიფათიც. ჩვენ სტუმრებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ეხლა ალბათ კითხვები თუ აქვთ დავსვათ. ხო, თუ გაქვთ შეკითხვები, სიამოვნებით, მე მგონი მოხსენებლებიც პასუხებენ. მიკროფონი გვაქვს და კომენტარები რაღაც
ისმის კი. გარდა ეს მოკლედ სასულიერო პირებისა, რომლებიც მართლმადიდებლურ თემს წარმოადგენენ, თუ შეიძლება ასე უწოდოთ, სხვა თემის წარმომადგენელი პირების, რომლებიც ოკუპაციას ემსხვერპლნენ, ამათ შესახებ არაფერი არ არის ნათქვამი და თქვენ თქვით, რომ საჭიროა, რომ რაღაც ეს შეიცვალოს. ამ კუთხით ვერ ხვდები მე პირადად, როგორ შეიძლება, არ ვიცი, სახელმწიფომდე მივიტანოთ ეს საკითხი თუ ვის შეიძლება მივმართოთ, რომ ის დღეს ადამიანები იყვნენ მსხვერპლნი, გარდა იმისა, რომ გარდა მართლმადიდებელი ქართველებისა თეთრკანიანებისა სხვა ადამიანებიც იყვნენ. ამ შემთხვევაში შეშფოთების გამოთქმის გარდა რა შეიძლება ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას, რომ რაღაცები შეიცვალოს და გარდა იმისა ყველა ვერ ესწრება ესეთ ლექციებს. შეიძლება არც ინტერესდებიან, ანუ საზოგადოებამ გაიგოს, რომ არიან ადამიანები, რომლებიც იყვნენ მსხვერპლნი და არ წარმოადგენენ უმრავლესობას. რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? რამეს ფიქრობთ, რამე გზები გაქვთ, რაღაც როგორ შეიძლება ეს შევცვალოთ, არ ვიცი მე. ეს არის უზარმაზარი პრობლემა, უზარმაზარი. მე არ მგონია, რომ ერთ კონკრეტულ ადამიანს შეეძლოს ამ ტვირთის ზიდვა და ამის გადაგორება. ეს მოითხოვს საერთო ძალისხმევა საზოგადოების ყველა წარმომადგენლისა იმისთვის, რომ ჩვენში არსებული წარმოდგენა ქართულ ნარატივზე, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად ქართული სისხლით, ქართული რელიგიით, ქართული დამოკიდებულებით. ეს ყველაფერი არის, მე კიდევ ვიმეორებ, მემკვიდრეობა საბჭოური ეპოქიდან. ჩვენ გვჭირდება, რომ ჩვენს ეპოქაში ეროვნული ნარატივი გაფართოვდეს და მასში ადგილი ჰქონდეს ყველა ადამიანს, ვინც ამ ქვეყნის მოქალაქეა. პრობლემა გაცილებით ფართი არის, ვიდრე მუზეუმში არ ქონა რეპრეზენტაციისა იმ ხალხის ტანჯვისა, რომელიც რეალურად მსხვერპლი გახდა საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების. პრობლემა გაცილებით ფართი არის. და მე მგონია, რომ ეს არის თაობის საქმე არის, ჩვენ თაობის საქმე არის, ამ თაობის საქმე და მომდევნო თაობის საქმე არის, რომ ეს ნარატივი გაფართოვდეს, მასში დაედოს ადგილის ყველა ადამიანს განურჩევლად ეროვნებისა, რელიგიისა, ეთნიკური წარმომავლობისა, რასისა, სექსუალური ორიენტაციისა და ასე შემდეგ. ჩვენ გვჭირდება, თუ საქართველოს მომავალი უნდა ჰქონდეს, სხვანაირად მომავალი ვერ ექნება. სხვა თანამედროვე სახელმწიფო ვერაზრს ვერ იარსებს. და მეორეც, ეს ყველაფერი ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ქრისტიანობის სულისკვეთებასთან. არა, ქრისტიანობისათვის უცხო არის ნაციონალიზმი და უცხო არის რელიგიური ნაციონალიზმი. მთავარი გზავნილი, რაც ქრისტიანობა მოიტანა, ეს არის ინკლუზიური გზავნილი ყველას მიმღებლობისა. ის მაგალითი, რომელიც კეთილის სამარიელის მაგალითი მის გასცა იესომ იმის შესახებ, როგორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს სხვებთან, ეს გვეუბნება, რომ სხვა როგორც ფენომენი ასეთი არ არსებობს. ყველა ადამიანი ერთმანეთს ეკუთვნის და შესაბამისად კონკრეტული გზა ეს არის, რომ განათლება პირველ რიგში, განათლება სკოლაში, განათლება რელიგიაში, რელიგიური განათლება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოების, სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება ჩვენ ქვეყანაში. სხვანაირად ამისი ხერხემლის გადამტრობა სრულებით შეუძლებელია. მე ბატონო ბეკი იქნება თქვენ თქვით რამე. ხო, მე უბრალოდ დავამატებდი კონკრეტულად ჩვენ შეგვიძლია ხა სიმართლე ვგითხრათ არა ვარ ნამყოფი ამ ოკუპაციის მუზეუმში სამწუხაროდ ერთხელ ვარ მარტო აი გოგი გვახარის გადაცემა იყო თავიდან იწერებოდა და მანდ ვიყავი და ისე მოვხდი, მაგრამ არა ვარ ნამყოფი, რომ თქვა დადებითი შტაბის-წინებებით არ გამოდიოდნენ იქიდან. მაგრამ აი კონკრეტულად ამ საკითხზე ჩვენ შეგვიძლია მიმართოთ ოკუპაციის მუზეუმს, რომ ეს ხარვეზი, რომელიც გამოსასწორებელია ნამდვილად გამოსწორდეს, მაგრამ ეს უფრო ფართო არის, როგორც მე უფრო მალხაზმა თქვა, ოკუპაციის მუზეუმში ის რომ არ ჩანს უმცირესობები არ ჩანან, ხო? ეს არის ასახვა იმ რეალობისა, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, იმიტომ რომ საჯარო სივრცეშიც ან არ ჩანს, ან თუ გამოჩნდება ვინმე, ყველაფერს აკეთებს უმრავლესობა იმისთვის, რომ ისევ გაუჩინარდეს. ჩვენს ისტორიაში, თქვა, თუ გადავავლებთ თვალს ჩვენს სახელმძღვანელოებს, სასკოლო სახელმძღვანელოებს, ახლა გავაკეთეთ ჩვენ მონიტორინგი როგორც ლიტერატურისა, ასევე ისტორიის სახელმძღვანელოებისა, აქაც მაქსიმალურად არის წაშლილი კვალი განსხვავებული რელიგიების და განსხვავებული ეთნოსების
მონაწილეობისა საქართველოს ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, ჩვენს წარსულში, კულტურაში, რელიგიაში, პოლიტიკაში, არადა სიმართლე რო ითქვას, ჩვენი ისტორიული ასე ვთქვათ, რეალობა არის აბსოლუტურად ამისგან განსხვავებული. და კულტურული რეალობაც, იმიტომ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ ახლა, ვთქვათ, თუნდაც რომ წარმოვაჩინოთ ქრისტიანობა ამ კონტექსტში, ხო? ქრისტიანობა შემოდის, იმთავითვე შემოდის მრავალფეროვნების დამამკვიდრებელ რელიგიად საქართველოში, იმიტომ რომ პირველი, სადაც მიდის, ვთქვათ, არაქართველი ნინო, არის ებრაელი ოჯახი, ხო და ასევე წარმოჩენილი როგორც ძალადობის მოწინააღმდეგე რელიგია, რომ უპირისპირდება მეფეს იმის გამო, რომ ის ძალას იყენებს, როგორც წერია, თქვათ, ქართლის ცხოვრებაში, მახვილს მცირედით მიმართავს, მოხიზა მთის ხალხის, ველური ხალხი, როგორც აღწერილი, ველურების მოსაქცევად. და აი ამას ძალიან კატეგორიულად უპირისპირდება და ასე გრძელდება, იქნება ეს აბო, იქნება ქართული ლიტერატურა იწყება სომეხი ქალის ისტორიით, ყველაფერს თავი რო დავანებოთ, ხო სწორია? და როცა ამხელა შესაძლებლობებს არ იყენებ, ესე კი ვერ ხედავ, შეგნებულად არ ხედავ. და შეგნებულად გინდა რომ დამალო აი მრავალფეროვნება. მაშინ როდესაც მრავალფეროვნება არის საზოგადოების ეს აღიარებული, ემპირიულად დამტკიცებული, რომ ერთ-ერთი შესაძლებლობა რომ განვითარდეს საზოგადოება, წავიდეს წინ ეკონომიკურად, კულტურულად, ჰუმანური თვალსაზრისით და ყველა მიმართულებით არის მრავალფეროვნებაში. სხვაგან ეს არ არის, სხვაგან ვიღებთ ჩრდილო კორეას და საბჭოთა კავშირს. ამიტომ ეს არის აი თქვენი თაობისაც, ყველა ადამიანის საზრუნავი, ყველა ასე ვთქვათ, საღია აზრის მქონე ადამიანის საზრუნავი, რომ მრავალფეროვნება დავინახოთ ჩვენ საზოგადოებაში და წარმოვაჩინოთ მაქსიმალურად. ხო, აი ეს კონკრეტულად შეგვიძლია მიმართოთ ამ მუზეუმს, რომ ეს რაღაცა გამოვასწრო, კონკრეტული მაგალითები შევთავაზოთ, ვინ შეიძლება იყოს ასახული ამ მუზეუმში. კიდევ ვთქვათ, ვისი აი იგივე თქვათ, აი მტრების შესახებ, აი ხო ფაქტობრივად ქართული საჯარო სივრცე არის ერის და სარწმუნოების და კაცობის მტრების გამრავლების ადგილი, ხო? ესე იგი სერიულად მრავლდება ყოველდღე ახალ-ახალ მტრებს აჩვენ. ესეც არის საბჭოთა მემკვიდრეობა, იმიტომ რომ ხალხის მტრები, თქვათ, მტერი იყო ოჯახში, მტერი შეიძლება ყოფილიყო შვილი, დედა, ძმა, ნათესავი, მეგობარი, საკუთარ თავსაც ესე პირდაპირ პლაკატები იყო, რომ დაუკვირდი შენ თავს. ვაი და მტერი ხო არ გელაპარაკება, ხო არ უსმენ, ხო არ მიყვები მტერს. ესე იგი სრული მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ადამიანი და ადამიანის გონება და შესაძლებლობები არის თითქოს აყვანილი ცამდე და ეს მონუმენტალიზმი საბჭოთა სწორედ ამ ადამიანის ძლიერებას ხადაგებს, ამ დროს სინამდვილეში ეს არის დაჩაჩანაკება ადამიანის და დამონება ადამიანის, იმიტომ რომ ებრძვის იმ ფუნდამენტებს, სადაც საზოგადოებრივი მორალი დგას. ეს არის აი ბუნებით სამართალს რო უწოდებენ, ხო, თავისუფლება, საკუთრება და სიცოცხლეს ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ებრძვიან ჯერ საკუთრებას, საკუთრების განადგურებით ებრძვიან შემდეგ საბჭოთა კავშირში ებრძვიან თავისუფლებას და თავისუფლების განადგურებით ანადგურებენ სიცოცხლეს. სადაც 37 წლის, ასე ვთქვათ, სიმბოლოდ შეიძლება თავიდან ბოლომდე გამოიხატოს, ხო სწორია? და აი ამის საპირისპირო, ну, გარდა ვთქვათ, სეკულარული მორალისა, ვთქვათ, იგივე მემარჯვენე მორალისა, ლიბერალიზმისა არის, რა თქმა უნდა, რელიგია, იმიტომ რომ ათინცნება სხვას არაფერს არ ნიშნავს, თუ არა ამ ფუნდამენტების დაცვას, რასაც ებრძოდა კომუნიზმი, საბჭოთა ტოტალიტარიზმი. არ სხვაგან წავედი ხა? ამენ კარგია. მოგესალმებით, უპირველესად მადლობას მოგახსენებთ საინტერესო ლექციისთვის. ფილმის ჩვენებისას რაღაც ასეთი ეპიზოდი დავინახე. და ამახსოვრდა, სადაც საუბარი იყო დარვინზე და ევოლუციის თეორიაზე. და ვფიქრობ, რომ აი ამ საკითხის უფრო ჩაშლა, ამ საკითხით უფრო დაინტერესება შეიძლება და აი მოგახსენებთ რა კონტექსტშიც რელიგია, ისევე როგორც მეცნიერება, ჩემი გადმოსახედიდან ეს არის რაღაც ინდივიდუალური აქტი, ჭეშმარიტების ჭყალებში ძიება, ცდელობა მაინც. თუმცა ეს ყოველი ინდივიდისთვის, ყოველი ადამიანისთვის არის სხვადასხვა, შეუძლებელია შეადარო ერთმანეთს, შეუძლებელია რაღაც შეუპირისპირო და როდესაც რელიგიაზე მსჯელობთ აი ამ კონტექსტში, საბჭოთა კავშირის რაღაც
ხორცაკების რაღაც манипуляტორი მანქანის კონტექსტში ხო არ იქნება უპრიანი და ხო არ იქნება რაღაც ასე ვთქვათ სარგებლიანი იგივე ამ კლებისთვის რომ პარალელურ რეჟიმში ამოვიკითხოთ იგივე მეცნიერული თეორიებით манипуляციის საკითხიც ხო არ გააფართოვებს ეს კიდე უფრო ამ საკითხს სიმართლე გითხრათ იმ მომენტში როდესაც ახსენეს დარვინი და ახსენეს ევოლუციის თეორია მე მოველოდი რაღაც ბუნებრივი ინსტინქტური მოლოდინი მქონდა რომ რაღაც საუბარი იქნებოდა რაღაც მსგავს კონტექსტზე ანუ მეცნიერება მოხსენებული იქნებოდა რაღაც манипуляციის საგანი რაც სამწუხაროდ ვერ დავინახე და თქვენი აზრი მაინტერესებს თუ უყურებთ ამ საკითხს ამ კუთხით და თუ გაქვთ რაიმე პერსპექტივაში მსგავსი იდეა რომ ამ ხრივ განახორციელოთ რაღაც კვლევები მე არა ვარ ამ არც ერთ კვლევის ავტორი არა ვარ, იმიტომ რომ არ ვარ კვლევარი. ალბათ ეს შეკითხვა კონტექსტში. კი ბატონო, ეს პირველ როცა პრეზენტაცია იყო ამ ფილმის, მაშინაც დაისვა დარვინზე ანალოგიური შეკითხვა. ანუ ეს მებრძოლ უღმერთოთა კავშირი, რომელიც ნახსენები იყო ფილმში, კადრები რომ მოემზადებინათ ამ უღმერთოთა კავშირისთვის, რომლებიც რაიონებში განახორციელებდნენ ამ ათეისტურ პროპაგანდას, იყო გარკვეული სილაბუსივით შექმნილი, სადაც შესული იყო ეს ევოლუციური თეორიის ამგვარი კომუნისტური ინტერპრეტაციაც და ასევე იყო მთელი რიგი საგნები, მაგალითად პროტესტანტიზმზე ცალკე იყო, ისლამზე ცალკე იყო, მართლმადიდებლობაზე ცალკე იყო, ანუ რომ გამოიაშკარავებინათ მათი შეხედულებით ის მითოლოგიური, ზღაპრული ნარატივი, რაც ამ რელიგიებში არის. და რა თქმა უნდა, იყენებდა საბჭოთა კავშირი საწყის ეტაპზე მეცნიერებასაც რელიგიის წინააღმდეგ, მაგრამ ეს იყო ცოტა პრიმიტიული და იდეოლოგიზირებული ფორმით. ანუ ამას ძალიან დიდი ტრადიცია მე არ მიეცა უკვე, იმიტომ რომ როგორც დინამიკაში შეიცვალა უკვე რელიგიის როლი და რელიგია უკვე გარკვეულწილად საჭიროც გახდა ხელისუფლებისთვის და ეს მეცნიერება რელიგიის წინააღმდეგ ეს თავდაპირველად იყო, კი, მაგრამ ამას ფართო გაქანება მე უკვე აღარ მიცემია ფაქტიურად. ეს დავამატებ, უბრალოდ საბჭოთა კავშირში არა მარტო რელიგია და არა მარტო რელიგია, არამედ ყველაფერი манипуляციის და ილუზიის შექმნის საგანი იყო, ხო? თქვათ, აი ეს რეალობა, რაც არის აღწერილი 1984-ში ორველის ამ ცნობილ რომანში, მშვიდობა, ომია, თავისუფლება, მონობა, საბჭოთა კავშირში, თქვათ, ყველაზე ჯანმრთელი ავადმყოფია. აი დაახლოებით ამ რეალობის შექმნის მცდელობა იყო ყველა. ხელოვნებაც რო ავიღოთ, თქვათ, ხო? სექსი არ არსებობს საბჭოთა კავშირში, ხო? აბა ადამიანები იბადებიან რაღაც სტალინ ლენინის რაღაც დამტვერვის გზით, ან რაღაც ეგეთ, ხო? აი რო ავიღოთ, თქვათ, იგივე ფასწარმოება, ხო? უფრო ის ახლო ეკონომიკასთან, ხო? ეს ხო იყო ხელოვნურად წარმოებული ფასი. ნებისმიერ პროდუქტზე. თუ ოფიციალურად მაგალითად საბჭოთა მანეთი უტოლდებოდა $, ესე არ იყო, მე ესე მახსოვს. ხო, მეტი იყო კიდევ, შავ ბაზარზე რეალური ფასი ვიცოდით $, ხო, 11 მანეთი იყო ბოლოს ესე მახსოვს მე, ხო? თუ საბჭოთა ხელოვნება, ის ვთქვათ, სოციალიზმი იყო ხელოვნების განვითარების ბოლო მწვერვალი, ასე რომ ვთქვათ, ხო? რეალური ფასი მისი აღმოვაჩინეთ იმის მერე, რაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, ესე იგი კაპიკია მის პრინციპი, მხოლოდ როგორც აი საბჭოურობის ხატი, საბჭოურობის სიმბოლო არის ამ თვალსაზრისით საინტერესო. საბჭოთა კავშირმა შექმნა ხელოვნური რელიგიები, ფაქტობრივად სტალინური მართლმადიდებლობაზე რო ვილაპარაკე. ეს შეეხო ყველას თითქმის, ანუ ხელოვნური ლიდერების, ხელოვნური რელიგიების შექმნით სუროგატების ჩაანაცვლა. შეიქმნა ასევე ხელოვნური ნაციონალიზმი, ახლა თქვათ, მე უფეროს ლაპარაკობს ნაციონალიზმზე, თქვათ, ის ნაციონალიზმი აბსოლუტურად მიუღებელი, მაგრამ აი ილიასეული ნაციონალიზმი, სამოქალაქო ნაციონალიზმი, სადაც როგორც განსაზღვრავს ილია, თქვათ, რომ ერი ეს არის არა ერთობა ტომისა, არა ერთობა ენისა, არა ერთობა რელიგიისა, არამედ ერთობა ისტორიისა, ანუ ერთ ტერიტორიაზე, ერთ ჯაჭვში შეგმული ადამიანების ერთობა, რაღაც სახელმწიფოსადმი ლოიალური ადამიანების ერთობა, ეს აბსოლუტურად ჯანსაღი მოვლენაა, ხო? მაგრამ საბჭოთა კავშირმა შექმნეს ნაციონალიზმის სუროგატი. ამიტომ ამ თვალსაზრისით ძალიან ბევრი არის საკვლევი და მათ შორის მეცნიერებაც, იმიტომ რომ საბჭოთა მეცნიერება არ იყო საბოლოო ჯამში. ის რაღაც ემსახურებოდა იდეოლოგიურ
მიზნებს, რაღაც ხუცლედებს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ეს ნამდვილად საინტერესო საკითხია. თუ არ ვცდები, მე რა ხوار გახსოვთ, აი პოლ გრეხემი არის ავტორი, ხო? რაღაც ესეთი წიგნი არის 91 წელს მაქვს შეძენილი, თუ გაინტერესებთ ეს საკითხი, პოლ გრეხემი ესეთი ავტორი, რომელსაც აქვს 60-იანი წლების შემდეგ საბჭოთა კავშირში მეცნიერებების საბუნებისმეტყველო მეცნიერებების, ასე ვთქვათ, მდგომარეობა აღწერილი, ძალიან საინტერესო კვლევა არის. იგივე ეხება ამ დარვინის ევოლუციონისტურ თეორიას, გამოიყენეს ისე, როგორც მათ სურდათ. თუმცა რელიგიაც ცდილობს ამ თეორიის გამოყენებას უკვე 60-იანი წლების თუ 50-იანი წლების შემდეგ შარდენის, ხო, ცნობილი კვლევარია თეოლოგი, თუ შეიძლება ასე ითქვას და ფილოსოფოსი, ბიოლოგი ამავდროულად, რომელიც აახლოებს შესაქმნის ანუ გენეზის აახლოებს კათოლიკე ის არის ხო იეზუიტი შესაქმნის ისტორიას განმარტავს ევოლუციის თეორიის მეშვეობით და ეს ძალიან საინტერესო მცდელობაა სპეციალურად. მე ამას დავუმატებ რომ დარვინი საერთოდ ამ ჩვენ ცივილიზაციაში ძალიან დაგვეჩაგრა. იმიტომ რომ გასაგებია რომ საბჭოთა კავშირი სჭირდებოდა, საბჭოთა იდეოლოგია სჭირდებოდა, რელიგია სჭირდებოდა ელაპარაკა საწყისზე, საიდან გავჩით ამ პლანეტაზე. შესაბამისად, დარვინი იყო ყველაზე მარჯვე პასუხი, ყველაზე გამართლებული პასუხი იმის შესახებ, საიდან გავჩით და ეს რა თქმა უნდა გამოყენებული იყო რელიგიის საპირისპიროდ, რადგან რელიგიაში თეოლოგიურ, რა ქვია, საღვთისმეტყველო წიგნებში და განსაკუთრებით საღვთო წერილში ნათქვამია, რომ 6 დღეში შექმნა ღმერთმა სამყარო და ეს რა თქმა უნდა წინამდებობაში მოდის ერთმანეთთან. ასე ჩანს, მაგრამ მეცნიერება ერთის მხრივ და რა ქვია, ბუნებისმეტყველება ერთმანეთისგან სრულებით და მეორეს მხრივ თეოლოგია ერთმანეთისგან განსხვავებული დარგებია, სხვადასხვა სივრცეები არის და ორი განსხვავებული სივრცის მოვლენის ერთმანეთთან შედარება არის უსამართლობა. ეს ხდებოდა საბჭოთა კავშირში და საერთოდ დამახასიათებელია манипуლირება არა მარტო სოციალისტური, არამედ ყველა ტოტალიტარული ხელისუფლებისათვის. მაგალითად, ირანის ისლამური რესპუბლიკა არ არის ტოტალიტარული, არ არის სოციალისტური რესპუბლიკა, მაგრამ აქ ხდება დარვინის манипуლაცია. აქ თუ საბჭოთა კავშირში დარვინი იყო დროშაზე ეხატა, ირანში დარვინი არის სრულებით დიაბოლიზებული. როგორც ქრისტეს ფეხსკუნელი, თუ ქრისტიან პერსპექტივიდან შევხედავთ ამას, ადამიანი, რომელსაც ძირს უთხოვს რელიგიურობას ზოგადად. ამდენად მე მგონი რელიგიების წინაშე ეს არის სერიოზული გამოწვევა, ჩვენმა ეპოქამ რელიგიების პერსპექტივიდან პასუხი უნდა გასცეს ბევრ სერიოზულ კითხვაზე. იმ აბდაუბდაზე ლაპარაკი, როგორც რელიგია დიდი ხნის განმავლობაში ლაპარაკობდა სამყაროს წარმოშობაზე, ევოლუციაზე, უკვე მიუღებელია და საჭირო არის სერიოზული საღი მსჯელობა ამ საკითხში და შარდენ დეტეიერი რა თქმა უნდა პირველი იყო, ვინც საღი განათლებული პასუხი გასცა ბევრ კითხვაზე, რომელიც დღესაც ფასეულია, დღესაც მნიშვნელოვანია. გრიგოლ ნოსელიც და ბასილ დიდის გარკვეულწილად, იმიტომ რომ ისინიც არ თuliდნენ მაგალითად ეს საეკლესიო მამები არ თuliდნენ რომ სამყარო შეიქმნა 24 საათიან დღეში, რასაც ფუნდამენტალიზმი საერთოდ მაგდან მოდის ეს კრეაციონისტული თეორიის დამკვიდრების მცდელობა იყო პირველი ეს ფუნდამენტალისტური გაბრძოლება, ხო? კი და ეს დიალოგი მე მგონი დღესაც გრძელდება პაპი ფრანცისკეს ინიციატივით ეს ევოლუციის თეორიის გარკვეულწილად შერიგება, ასე ვთქვათ, თუ კათოლიკურ ტრადიციაში მოაზრების თავაზე დიალოგი ეხლაც გრძელდება და ეს რაც საბჭოთა კავშირის დროს ხდებოდა, ეს პირდაპირ ლენინის მითითება იყო, რომ მეცნიერება გამოყენებული ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ამ მოსახლეობის განჯადოებისთვის და რელიგიური სურწმენებისგან განსაკუთრებულად, მაგრამ შეიძლება ვივარაუდოთ, ვთქვათ, რომ ტროცკის რომ დარჩენოდა ძალაუფლება, ამას შეიძლება გაგრძელება მოყოლოდა, მაგრამ როგორც ნახეთ, სტალინმა სხვადასხვა ობიექტური მიზეზების გამო სხვა გზა ერჩია და ამას ფაქტობრივად შეიძლება ინერციის სახე ქონდა, მაგრამ სერიოზული გაგრძელება უკვე 30-იანი წლებიდან ფაქტობრივად აღარ ქონია. ხო, თუ აღარ გაქვთ შეკითხვები, დიდი მადლობა ყველას რომ მოხვედით და მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა ყველას და ეხლა გეპატიჟებით მეზობელ სივრცეში შეხვედრის გასაგრძელებლად. მადლობთ. ესეთ რელიგიები წავიდეს, როგორ მოგვიწევს ეს მახინჯი. რა